მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ კვირა დღეს 11 საათზე მოვბრძანდით. გვაპატიეთ, რომ კვირას 11 საათზე გადავწყვიტეთ ესეთი ღონისძიების ჩატარება, მაგრამ იცით, რომ ქვეყანაში მოვლენები სწრაფად ვითარდება და არ გვინდა რაღაც დღეები გამოვტიოთ, რომ ერთმანეთთან თქვათ კავშირში იყოს. დღეს წარმოგიდგენთ დისკუსიას. უპირველეს ყოვლისა, თქვენი ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მოხსენებელი არის ქალბატონი ნინო კალანდარიშვილი, ნაციონალიზმის და კლევის უკაცრავად ნაციონალიზმისა და კონფლიქტების კლევის ინსტიტუტის წარმომადგენელი პროგრამების ხელმძღვანელი. დღეს საუბარი იქნება ქალბატონი ნინო წარმოგვიდგენს იმ კლევის შედეგებს, რომელიც ჩატარდა 2010 წელს საქართველოს მასშტაბით 1000 დევნილი გამოიკითხა კომპაქტურად დასახლებულ ადგილებში. უამრავი კითხვა იყო დასმული. ვისარგებლებ მომენტით და დავანონსებ ხვალინდელ დისკუსიას. ხვალე გვექნება საუბარი კონფლიქტებზე. ბატონი პატა ზაქარიაშვილი იქნება მოხსენებელი, დღეს ჩვენთან ბრძანდება. ესეც მნიშვნელოვანი საკითხი და ფაქტობრივად დღევანდელი თემა და ხვალინდელი თემა, კავშირშია და გაგრძელება იქნება ხვალე უბრალოდ და მიმოხილული იქნება ის სიტუაცია, რაც დღეს საქართველოში ვითარდება, რაც დღეს ვითარდება აფხაზეთში და ოსეთში და თქვენ კარგად იცით, ოსეთში სიტუაცია დაიძაბა და სხვა ასეთ მნიშვნელოვან საკითხებს. ალბათ ქალბატონი ნინოს გადავცემი ახლა სიტყვას, ქალბატონი ნინოს ექნება 20-25 წუთი, რომ წარმოგვიდგინოს პრეზენტაცია და შემდეგ უბრალოდ გთხოვთ, რომ ესეთ რეჟიმში ვიმუშაოთ. თქვენი მოსაზრებები და კითხვები, რაც თქვენ დაგაინტერესებთ, მიკროფონის საშუალებით რომ დასვათ, რომ უბრალოდ ხმა ჩანაწერი გავიდეს კარგად, იმიტომ ჩვენ კი გავიგებთ აქ, მაგრამ ვთქვათ, ინტერნეტ მაყურებელი და შემდეგ ვინც ჩანაწერში მოусმენს და უყურებს, უბრალოდ ხმა რომ გამოკვეთილად კითხვა გაიგონოს და მოსაზრება. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით. ეს დისკუსიები ტარდება ნედის დაფინანსებით, რომელიც პროექტის მიზანია ზოგადად რომ ხელი შეუწყოთ აი ესეთი თავისუფალ სადისკუსიო სივრცის გახსნას, იმიტომ სამწუხაროდ ჩვენთან მხოლოდ და მხოლოდ ჩხუბი და კამათი გვესმის ტელევიზორი და ნაკლებად არის მსჯელობა, ნაკლებად არის დისკუსია. კარგი, ქალბატონი ნინო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ მობრძანდით კვირა დილას და მობრძანდით იმისათვის რომ მოისმინოთ პრეზენტაცია ამ კვლევის მასალებისა. კვლევა ჩატარდა 2010 წელს და ჩატარდა აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ 1000 ადამიანთან, რომლებიც მაშინ 2010 წელს ცხოვრობდნენ კოლექტიური განსახლების ცენტრებში. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით დევნილების დამოკიდებულებების შესწავლა და ცოდნა, სწორედ იმიტომ, რომ დევნილები მათი პრობლემების მოგვარება, ამ საკითხის გადაწყვეტა პირდაპირ მასშია კონფლიქტის დარეგულირებასთან. და ძალიან ხშირად როცა ლაპარაკობენ დევნილთა დამოკიდებულებებზე, ფაქტიურად საკუთარ წარმოდგენებს ან რაღაც ისეთ მითოლოგიზირებულ თემებს განიხილავენ ხოლმე და რეალურად თუ რას ფიქრობენ დევნილები, როგორია მათი დამოკიდებულებები, იგივე კონფლიქტის, იგივე სამართლიანობის, იგივე აფხაზეთში დაბრუნების მიმართ, სამეცნიერო კვლევის ობიექტი მე როგორც ვიცი, არ ყოფილა მანამ, სანამ აი ესეთი ფართომასშტაბიანი კვლევა არ ჩატარდა მათ შორის. მნიშვნელოვანი არის ის ამბავი, რომ სამშვიდობო პროცესში დევნილები არ არიან ისე წარმოდგენილი, როგორც უნდა იყვნენ. არა ჩართულობის მხრივ, არამედ მათი ხმის მიმართულებით ვფიქრობ, მგონია მე, იმიტომ რომ მათი რეალური დამოკიდებულებები, მათი აზრი, მათი ხედვა არ არის ხოლმე გაჟღერებული და სწორედ ბათუმში პრესკაფეში ამის ჩატარება ასეთი დისკუსიის ჩემი აზრით უმნიშვნელოვანესი მოვლენაა, სწორედ იმიტომ რომ ღია საჯარო სივრცეში ამ ქალაქში დაიწყოს დისკუსია სწორედ დევნილების დამოკიდებულებების შესახებ. ჩვენ ნახავთ და ვნახავთ იმასაც, რომ ხშირად ურთიერთსაწინააღმდეგო შეფასებებს აძლევენ ხოლმე სხვადასხვანაირად დასმულ სხვადასხვა შეკითხვებს. მივყვებით ახლა ჩვენ
კვლევის სლაიდებს თქვენ თვითონ ნახავთ და გზადაგზა გავაკეთოთ გარკვეული შეფასებები. მინდა გითხრათ, რომ თქვენ წინაშე არის ეს კვლევა, რომელიც ჩაატარა კავკასიის კვლევითი რესურსების ცენტრმა, ჩაატარა ბრიტანული არასამთავრობო ორგანიზაცია შერიგების რესურსების დაკვეთით. ამ კვლევაში მონაწილეობდნენ არა როგორც რესპონდენტები, არამედ როგორც კვლევის დამხმარეები და შემდეგ ანალიზის პროცესში ჩართული იყვნენ დევნილთა არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელის სინერგიის აქტივისტები. შესაბამისად, მათი თვალთა ხედვა, თვითონ დევნილთა თვალთა ხედვა კითხვარის შედგენისასაც იყო გათვალისწინებული და რაც მთავარია, შემდეგ აი ამ ანალიზის მასალებშიც ისინი არიან, მათი შეხედულებები არის გათვალისწინებული. მნიშვნელოვანია ისიც, რომ კვლევა ჩატარდა თბილისში, სამეგრელოში, იმერეთში და სხვა რეგიონებში, ორ კოლექტიურ ცენტრში იყო სხვა რეგიონებში, ერთი კახეთში და ერთი იყო რაჭის საზღვარზე. შემდეგ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, სანამ გადავიდოდე ძირითად თემაზე, დროის პერიოდის აღნიშვნა. კვლევა ჩატარდა ივნისში, როცა 2010 წლის ივნისში, როცა დამთავრებული იყო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ჯერ კიდევ ცოცხალი იყო დაპირებების მეხსიერებაში ადამიანებს კარგად ჰქონდათ ის დაპირებები, რაც გაცემული იყო და ჯერ კიდევ მოლოდინი იყო იმისა, რომ ეს დაპირებები ნაწილობრივ მაინც შესრულდებოდა. 2010 წლის შემდეგ ეს კვლევა ჩატარდა მანამ, სანამ დაიწყო ბოლო გამოსახლების მძლავრი ტალღა საქართველოში. მოდი მე გადავარ სლაიდებზე და დავუმატებ კიდევ იმას, რომ თქვენ წინაშე დევს კვლევის მასალები, რომელებშიც დევს დისკები. დისკებში ჩაწერილია როგორც კითხვარი, ასევე ყველა სლაიდი, ყველა მასალა, რაც ამოვიდა კვლევიდან. ამიტომ თითოეულ თქვენთაგანს ნებისმიერ ადამიანს საკუთარი ინტერპრეტაციის შესაძლებლობა აქვს. ჩვენ მხოლოდ ერთ-ერთ ვარიანტს წარმოგიდგენთ, ყოვლის მომცველობაზე არანაირი პრეტენზია არ მაქვს. მით უმეტეს, რომ მე პატარა კაზუსი შემემთხვა, სათვალის ბუდე წამოვიღე, სათვალე დავტოვე თბილისში და ახლა სხვისი სათვალით ცოტა გაჭირებაში ვარ, მაგრამ არა უშავს. კვლევის შედეგები რამდენიმე ჯგუფად არის დაყოფილი იმისათვის, რომ მათი აღქმა უფრო გაგვიადვილდეს და პირველ ჯგუფს პირობითად ვუწოდოთ ინტეგრაცია. ანუ დევნილთა დამოკიდებულება მათი ინტეგრირებულობის ხარისხისადმი. და შეკითხვა, რომელსაც დევნილები პასუხობდნენ კითხვაში, დაახლოებით ასე ჟღერდა, გრძნობ თუ არა, რომ ვარ ქართული საზოგადოების წევრი. და ამ მოსაზრებას სრულად ნახევარზე მეტი დევნილი უმრავლესობა პრინციპში ეთანხმებოდა. შევხედოთ შემდეგ სლაიდს. გრძნობ თუ არა თავს შევიწროებულად იმის გამო, რომ ვარ დევნილი. აქ მაინც 27% პრინციპში გრძნობს თავს შევიწროებულად და 26% ნაწილობრივ მაინც ეთანხმება ამ მოსაზრებას. 26. აი, უკაცრავად 26%. სათვალის ბრალია დიდი ბოდიში. ეკრანზე სწორედ მაგიტომაა ბატონო გია, რომ მე არ შემცდეს რამე. თითქოს წინააღმდეგობაში არც თლათ მოდის, მაგრამ არც მოდის და აი სწორედ ქსელის სინერგიის წარმომადგენლები, დევნილი საზოგადოების აქტივისტები და პრინციპში რიგი მკვლევარები ფიქრობენ იმას, რომ სენსიტიურ თემებზე პასუხის გაცემის დროს დევნილები ცდილობენ არ ვიცი პასუხი უფრო ფართოდ გასცენ იმ შემთხვევაში, როცა მათ არ უნდათ არ ვიცი და ვერ ვგრძნობ და აფიქსირონ მაშინ, როცა არ უნდათ უარყოფითი პასუხის გაცემა აი ასეთ სენსიტიურ თემებზე და ხშირ შემთხვევაში ასეთი დამოკიდებულება მათი მოწყვლადობის ნიშნად უფრო შეიძლება აღვიქვათ, ვიდრე ინტეგრაციის მაღალ ხარისხად. აი ხა შემდეგ სლაიდზე რო გადავართ, ვხედავთ, რომ ეს კითხვა არის უკვე სხვანაირად დასმული, გრძნობ თუ არა, რომ ქართული საზოგადოების წევრი ვარ. და სრულად ეთანხმება ამას 19%, 35% ძირითადად ეთანხმება და 31% ნაწილობრივ ეთანხმება, ნაწილობრივ არა. მკაცრად გამოხატულ უარყოფით პასუხს არაძლევს 12%. შემდეგ მაგრამ მთავრობა აქცევს თუ არა სერიოზულ ყურადღებას დევნილთა პრობლემებს, აქ ცოტა სურათი იცვლება და თქვენ ხედავთ, რომ უარყოფითი პასუხების რიცხვი, რომ მთავრობა მთლად კარგად ვერ აქცევს ყურადღებას დევნილთა პრობლემებს, უკვე გაცილებით მეტია.
რამდენად ენდობით საქართველოს პრეზიდენტს? ასეთი კითხვა იყო დასმული 2010 წლის ივნისში. ისე ვიმეორებ, ეს არის ის პერიოდი, როცა უკაცრავად ეს ძალიან მნიშვნელოვანი სლაიდია და ვცადოთ. მეც უკაცრავად მე დავხურავ შოუს და არა მე ის ფაზა უნდა გავასწრო ერთი წუთი მე დავყავ ჩაჯდა. ჩვენ ყველაფერი ჩანს? კი. ანუ შეკითხვა იყო ასეთი, რამდენად ენდობით საქართველოს პრეზიდენტს და თქვენ ხედავთ აქ ორი გამოკითხვის შედეგებს. ერთი არის დევნილთა გამოკითხვა, მუქი ლურჯი სვეტები, ღია ცისფერი სვეტი, ეს არის კავკასიური ბარომეტრის მიერ 2009 წელს ჩატარებული კვლევა, ანუ არა მხოლოდ დევნილთა, არამედ მთლიანად საქართველოს მოსახლეობას შორის. და თქვენ ხედავთ, რომ დევნილებში ნდობა საქართველოს პრეზიდენტისადმი საგრძნობლად მეტია ვიდრე დანარჩენ საზოგადოებაში. მაგრამ თქვენ სლაიდებში უკაცრავად დისკებში, რომლებიც კვლევის მასალებსთან ახლავს, არის გაკეთებული, არის მონაცემები უფრო ფართოდ გაშლილი და თქვენ შეგიძლიათ იქ ნახოთ, რომ რეგიონების მიხედვით ნდობის ეს ხარისხი პრინციპში განსხვავდება. უფრო დაბალია ნდობა თბილისში, უფრო მაღალია რეგიონებში. მსგავს დამოკიდებულებებს ჩვენ შემდეგ სხვადასხვა სლაიდებთან დაკავშირებით მე კიდევ აღვნიშნავ, პრინციპში საფიქრებელია ის ამბავი, რომ უფრო თავისუფალი გამოხატვა საკუთარი დამოკიდებულებებისა დედაქალაქში უფრო ადვილად ხდება, იმიტომ კი არა რომ მართლა ის დედაქალაქია, არამედ იმიტომ რომ თბილისში უფრო პლურალისტური გარემოა და შედარებით უფრო ლიბერალური გარემო იყო ვიდრე მაგალითად სამეგრელოში. აი ახლა ცოტა შეიცვლება სურათი პრეზიდენტისადმი ასეთი სრული ნდობა, ცოტა განსხვავებულ სახეს მიიღებს. ისევ ენდობით თუ არა ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს და აქ მკვეთრად უარყოფითი პოზიციების დაფიქსირება გაცილებით უფრო თავისუფლად არის გამოხატული, თუმცა ეს ყველაფერი ხდება გამოსახლებების ტალღის წინ. რამდენად ენდობით აფხაზეთის ლეგიტიმურ სტრუქტურებს. აქ ნდობა მათ მიმართ გაცილებით ნაკლებია, ვიდრე ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს მიმართ. ფაქტიურად თქვენ იცით, რომ ბოლო ხანებში ამ სტრუქტურის ფუნქციებიც კი შეკვეცილია და დევნილთა ასეთი დამოკიდებულება პრინციპში სრულიად ახსნადია მათი ფუნქციებიდან გამომდინარე. თუმცა ასეთი მაინც მიუხედავად მძიმე სიტუაციისა, მიუხედავად საზოგადოების მარგინალიზაციისა, ასეთი მაღალი ნდობა სახელისუფლება სტრუქტურებისა, სწორედაც რომ მათი მარგინალიზაციით, მათი გარიყულობით შეიძლება იყოს ახსნილი და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში, მოწყვლად ჯგუფებში ხელისუფლებისადმი ნდობის დაფიქსირება ყოველთვის უფრო მაღალია, ვიდრე მთლიანად საზოგადოებაში. ეს ხო არა იმით გამოწვეული, რომ მხოლოდ ხელისუფლების იმედი აქვენ, ანუ სხვას ვერ ხედავენ ალბათ გამოსავალს, ანუ იძულებით ნდობა ხო არ არის ეს, იმიტომ სხვა არავინ, ალბათ მათი თვალსაჩინით არავინ არ დაეხმარება. შესაძლებელია ეგეც იყოს, მაგრამ სწორედ მოწყვლადი ჯგუფის პრობლემა არის ის, რომ ის მთლიანად ხელისუფლებაზე და მის იმედზე და მისგან დახმარებაზე არის ჩამოკიდებული. და ეს არის ის პრობლემა, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს განხილული და შემდეგ ამის მოსაგვარებლად უნდა ვფიქრობდეთ. და ინტეგრაციის ხარისხი დეკლარირებული როგორც მაღალი ხარისხი ამ შედეგების დაყრდნობითაც შეიძლება, მთლად ეჭვქვეშ მაინც ვერ დავაყენებთ, იმიტომ რომ ინტეგრაცია მაინც პროცესი მიმდინარეობს და დევნილი საზოგადოება გაცილებით უფრო მეტად არის ინტეგრირებული, ვიდრე დაახლოებით 10 წლის წინ. ძალიან მნიშვნელოვან სლაიდებზე გადავალთ ახლა, ეს არის რამდენად ეთანხმებიან დევნილები მოსაზრებას, რომ ქართველ და აფხაზ ხალხს აქვს უფრო მეტი საერთო, ვიდრე განმასხვავებელი. აი ასეთი დამოკიდებულებები დაფიქსირდა, ანუ დევნილი მოსახლეობა მაინც თulis, რომ მათ უფრო მეტი აქვს საერთო აფხაზეთში მცხოვრებ ადამიანებთან, ვიდრე განმასხვავებელი. და გთხოვთ ყურადღება მიაქციოთ სლაიდს.
ეთანხმებით თუ არა იმას, რომ ქართველი ხალხი მეგობრულად არის განწყობილი აფხაზების მიმართ. უმეტესობა თვლის, რომ მეგობრულად არიან განწყობილი და რატო უშნავ ხაზს ამას. მოუწონებდით თუ არა თქვენი ეროვნების წარმომადგენელს მეგობრობას და შევხედოთ ახლა როგორ არის განაწილებული. რა თქმა უნდა, ქართველთან მეგობრობა არის ყველაზე მეტად მოწონებული, შემდეგ არის ბერძენი, მერე ამერიკელი, შემდეგ აფხაზი, აზერბაიჯანელი, რუსი, ოსი და თქვენ ხედავთ უკვე აღარ წავიკითხავ. აქაც ორი სვეტია, ანუ ძალიან ცუდად ვიხმარ სიტყვებს, მე ასე არ ვფიქრობ, მაგრამ ადვილად რომ გავიაროთ ახლა ცალკე დევნილებთან და დანარჩენ ქართულ საზოგადოებასთან. არავითარ შემთხვევაში დევნილებს არ ვთვლი ცალკე საზოგადოებად, მე ქართული საზოგადოების ნაწილად ვთვლი, უბრალოდ აი ამ სვეტებისთვის რომ ადვილად გავიაროთ. განსხვავებით, ოდნავ მცირე განსხვავება, პრინციპში ტენდენცია ერთი მეორეს ემთხვევა. მაგრამ მოუწონებდით თუ არა ქალის გათხოვებას, ქალს ქორწინებას. სხვა ეროვნების წარმომადგენლებთან თქვენ ხედავთ რა მკვეთრად ეცემა პროცენტული დამოკიდებულება და აი ამ სლაიდის გამო გთხოვდით რომ ყურადღება გაგემახვილებინებთ თქვენ გახსოვთ რამდენად არიან ქართველები კეთილგანწყობილი აფხაზების მიმართ და ეხლა არის აფხაზები რამდენად არიან კეთილგანწყობილი ქართველების მიმართ და აქ პრინციპში სურათი შებრუნებულია. ანუ მეგობრული და კეთილგანწყობილი დამოკიდებულება ჩემგან იქით არის მაღალი, იმათგან აქეთ არის ნაკლები. თუმცა ფიქსირდება აღქმაში, რომ ბევრი გვაქვს საერთო, ჩვენ მეგობრულად ვცხოვრობდით და პრობლემები ჩვენ შორის ფაქტიურად არ იყო. ამ სლაიდთან დაკავშირებით ერთს დავუმატებდი, რომ დამოკიდებულებები აფხაზი ხალხის მეგობრულ განწყობებთან დაკავშირებით განსხვავდებოდა იმის მიხედვით, თუ რომელი რეგიონიდან იყო დევნილი მოსახლეობა. უფრო დაბალი იყო ეს მაჩვენებელი სოხუმიდან დევნილებში, ვიდრე გალის რაიონიდან დევნილებში. სავარაუდოდ ერთ-ერთი ახსნა ამის შეიძლება იყოს ის, რომ სწორედ სოხუმში 90-იანი წლების გამოსვლების ფონზე უფრო მძლავრი იყო დაპირისპირება ორ საზოგადოებებს შორის და ეს დევნილებს ძალიან კარგად ახსოვთ. მნიშვნელოვან სლაიდებზე მოვედით, რომლებიც გულისხმობენ დევნილების ამჟამინდელ საცხოვრებელ პირობებს. და აი ახლა თქვენ დააკვირდით თუ შეიძლება სლაიდებს, რომლებშიც ლაპარაკია იმაზე, თუ რა ინფორმაცია აქვთ მათ დევნილებს თავისი საცხოვრებელი ბინების შესახებ. აქვე დავუმატებ იმას, რომ დევნილთა უმეტესობა აფიქსირებს, რომ მათ ჰქონდათ საკუთრება აფხაზეთში, საკუთრება და არა ბინა, რომელშიც ცხოვრობდნენ, მაგრამ მათ უმეტესობას სამწუხაროდ არანაირი დოკუმენტი ხელზე არ აქვთ საკუთრების დამადასტურებელი. მათ დიდ ნაწილს. თქვენი ბინის ამჟამინდელი მდგომარეობა რას შეესაბამება? აი ნახეთ, 47%-ია იცის, რომ ბინა დანგრეულია, 23%-მა რომ იქ სხვები ცხოვრობენ, მიტოვებულია, მხოლოდ 4 და 2% დაუნგრეველი ბინის აღქმას აფიქსირებს, ხოლო 10% ამბობს, რომ მათ ეს არ იციან. ასე რომ ამ სლაიდებს თუ მიყვებით, ამას დაუბრუნდების შემდეგ, თუ შეიძლება ახლა შევხედოთ სლაიდს, რომელი უფრო შეესაბამება თქვენს გრძნობებს იმ ხალხის მიმართ, ვინც ამჟამად აფხაზეთიდან დევნილთა სახლებში ცხოვრობს. და შეხედეთ 16% ამბობს, რომ აღშფოთებულია იმითი, რომ იქ სხვა ადამიანები ცხოვრობს, თუმცა 20% ფიქრობს, რომ ვიღაცა რომ უვლის მათ სახლებს, ეს მაინც დადებითი მოვლენაა. მირჩევნია იყოს სახლი დანგრეული, ვიდრე იქ სხვა ცხოვრობდეს. ეს, რა თქმა უნდა, აგრესიული დამოკიდებულება იქ მაცხოვრებელი ადამიანისადმი გამოხატულია აქ, თუმცა ადამიანის გრძნობების გათვალისწინება და გაგება რაღაც ნაწილით მაინც შეიძლება. ჩემთვის სულ ერთია, მესმის რომ ალბათ იმ ხალხსაც სჭირდება სახლი და არ ვიცი. საცხოვრებელი სახლის შესახებ ინფორმაციის არ ქონა და ეს არ ვიცი, დაახლოებით ერთ ჯგუფში ჯდება. მე მინდა ჩაგეკითხოთ, იქ იყო 2% წინა სლაიდზე, რომ ჩემი ნებართვით ცხოვრობენ. აქ საუბარია, რომ ანუ თავის დროზე იყო საუბარი გახსოვთ, რომ ზოგიერთმა გაყიდა თავისი საცხოვრებელი სახლი, იქ ცხოვრობენ აფხაზებზე თუ უბრალოდ დროებით მიცეს ნებართვა აქ. ანუ ეს 2% რას გულისხმობს, გაყიდვას თუ დროებით
ნებართვას შეთანხმებას რომ სანამ დაუბრუნდები? ამ წუთას ალბათ რთულია იმას თქმა, რას გულისხმობს ეს 2%, მაგრამ ჩვენ გვექნება სლაიდი, როცა აი ესეთი არალეგალურ გარიგებებზე მივალთ და მაშინ ვნახოთ. დიახ, და თანასწორად ძალიან ზუსტი მომენტი დააფიქსირეთ. აი, სწორედ მოვედით იმ სლაიდებზე. ამართლებთ თუ არა დევნილების მიერ შემდეგი ტიპის გარიგებების დადებას აფხაზეთში დარჩენილ ბინებთან ან სახლებთან დაკავშირებით. ბინის ან სახლის გაყიდვას ვამართლებთ, ნახეთ, 70% არის ამოსული. გაქირავება ამ მსგავსი ტიპის გარიგება, როდესაც ახალი მაცხოვრებელი რეგულარულად იხდის ფულად ან სხვა სახის გადასახადს. გარიგება, რომ სხვა იცხოვრებს ქირის გარეშე და სანაცვლოდ სახლს მოუვლის. გაცვლა სხვა უძრავ ქონებაში. არ ვიცი, არ ვამართლებ არის წითელი. და ნახეთ, თქვენ ამბობდით იმ 2%-ზე, შესაძლებელია ის 2% აქაც არის ასახული, წითლად არ ვამართლებ, ცალსახად უარყოფითი პასუხი არის გაცემული, თუმცა ჩვენ მერე ვნახავთ, რომ არიან დევნილები და დევნილების შორის არის ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ამ ტიპის გარიგებები, ასეთი ხელშეკრულებები დადებული არის საზოგადოების წარმომადგენლებს შორის, მაგრამ სახელმწიფოს მხრიდან ცალსახად უარყოფითი და საზოგადოების მხრიდან ცალსახად უარყოფითი დამოკიდებულება ამ საკითხისადმი შესაძლებელია გავლენა სახსთან მკვეთრად უარყოფითი პასუხის დაფიქსირებაზეც. ყოფილხართ თუ არა აფხაზეთში მას შემდეგ, რაც დევნილი გახდით და აქ არა, პასუხი არის 75% და 25% ამბობს დიახ. ეს 25% სად იყო? უმეტესობა მათგანი ცხადია იყო გალში, შემდეგ ოჩამჩირე, სოხუმი, გაგრა, გულრიფში და ტყვარჩელში 1%. ესეც ახსნადია სრულიად, გალში მიმოსვლა გაცილებით და გალის რაიონის ცხოვრებლებისათვის უფრო ადვილია, დარჩენილი აქვს იქ მეურნეობა, გადადიან საზღვარზე. აი ესეთი განაწილება ჩვენ შეგვიძლია შევადაროთ იმ სლაიდს, თუ გახსოვთ, როცა ლაპარაკი იყო აფხაზებისადმი მეგობრულ დამოკიდებულებაში, იქაც სხვაობა არის რაიონების მიხედვით. და რა იყო თქვენი ვიზიტის ძირითადი მიზანი? მეგობრების და ნათესავების ნახვა, განსაკუთრებულ ღონისძიებებზე დასწრება, ბინის მონახულება და საფლავების მონახულება. ვთქვათ, ყურადღება მიაქციოთ ამ სლაიდს, როცა ლაპარაკობენ თუ რა მიზნით უნდათ გადასვლა მის დაბრუნებას არ ვამბობ, ვიზიტი აფხაზეთში დევნილებს, როგორც წესი ფიქსირდება შებრუნებული სურათი. საფლავების მონახულება და ბინის მონახულება უფრო პირველ ადგილზე მოდის ხოლმე და მეგობრების ნათესავების მონახულება ბოლო ადგილზეა. შესაძლებელია დაუშვათ, რომ ადამიანები აფიქსირებდნენ იმ ოფიციალურ მიზეზს, რა მიზეზითაც ისინი გადადიოდნენ აფხაზეთში. ანუ დაკრძალვები, ქორწილები, ნათესავების მონახულება, ანუ ოფიციალურ ნებართვაში დაფიქსირებულ მიზეზს. მაგრამ შესაძლებელია ისიც შეგვიძლია დაუშვათ, რომ რეალურად 20 წლის შემდეგ ახალი თაობაა უკვე გამოსული, უფრო ნაკლები რაოდენობისთვის არის აქტუალური საფლავების მონახულება, თუმცა ზეპირმეტყველებაში და ოფიციალურად დაფიქსირებაში ისევ, რა თქმა უნდა, საფლავების მონახულება პირველ ადგილზე გამოდის. აფხაზეთში სამუდამო დაბრუნების შესაძლებლობა თუ არ გექნებოდათ, რა მიზნით ჩახვიდოდით? და აი ნახეთ, ის ადამიანები, რომლებიც ვერ ჩადიოდნენ, სახლის მონახულება და საფლავების მონახულება პირველ ადგილზე გამოვიდა და შემდეგ კლების მიხედვით ის მიზეზები, რაც იმ ადამიანებთან არის პირველ ადგილზე, რომლებიც რეალურად გადადიან აფხაზეთში. ერთი წუთი სანამ ამ სლაიდებზე გადავიდოდეთ, აქვე აღნიშნავ, რომ თქვენ ნახეთ, რომ იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ ინფორმაცია საკუთარი სახლების შესახებ და საკუთარი ბინების შესახებ, აქვთ მკვეთრად უარყოფითი ინფორმაცია. ანუ მათი სახლების დიდი ნაწილი დანგრეულია, ან იქ ვინმე ცხოვრობს. ამ ადამიანებისთვის დაბრუნების შემთხვევაში საკმაოდ პრობლემური არის საკუთარ სახლში შესვლა. ეს დევნილების დიდმა ნაწილმა იცის, რა დონეზეა ეს გაცნობიერებული, რომ ეს არის პრობლემა, ეს უკვე მეორე ამბავია. აი, იფიქრებდით თუ არა აფხაზეთში სამუდამო დაბრუნებაზე თუ და ფოკუსში არის ეს ხო? თუ კი აფხაზეთი დაბრუნდება საქართველოს შემადგენლობაში და 87% ამბობს, რომ ამ შემთხვევაში ის იფიქრებდა აფხაზეთში დაბრუნებას. ეს სრულიად გასაგებია.
აფხაზეთი როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო აღიარებული იქნება მსოფლიოს უმეტესი ნაწილის და საქართველოს მიერ. ანუ კითხვაში განსხვავებაა, საქართველოს შემადგენლობაში ბრუნდება აფხაზეთი პირველ შემთხვევაში, მეორე შემთხვევაში აღიარებულია მის დამოუკიდებლობა საქართველოს გარშემო და 17% მაინც ბრუნდება ამ შემთხვევაში. უმეტესი ნაწილის მიერ არ არის აღიარებული და რჩება ისე როგორც არის რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაშია და არ არის საქართველოს მიერ აღიარებული. საინტერესოა ეს 11 და 9%, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში რუსეთთან მიერთების შემთხვევაში მზად არის დაბრუნდნენ აფხაზეთში. ისევ გაგახსენებთ, რომ კვლევა ჩატარდა კოლექტიური განსახლების ცენტრებში. ერთ-ერთი ვარიანტი შეიძლება იყოს ამ სლაიდის ახსნის ის, რომ ადამიანები იმდენად მძიმე სოციალურ-ეკონომიკურ პირობებში ცხოვრობდნენ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში უღირდათ დაბრუნება ნებისმიერ სიტუაციაში. ეს პირობები მას შემდეგ მე მგონი უფრო გაუარესდა რა. გეთახმებით შეიძლება გაუარესდა კიდევაც, შეიძლება გაუმჯობესდა კიდევაც, თუმცა ისეთი ძალადობრივი გამოსახლების მეთოდები, გამოსახლების მეთოდები, ჩემი აზრით, მაინც დადებითად არ აისახებოდა დევნილთა საზოგადოებაში. საინტერესო იქნებოდა მსგავსი კვლევის გამეორება ახლა და ახლა განწყობების შესწავლა. ამას შემდეგ, ახლა ნახეთ, თუ აფხაზეთი არ იქნება საქართველოს ნაწილი, იფიქრებდით თუ არა აფხაზეთში სამუდამოდ დაბრუნებაზე და აქ უარყოფით პასუხს 85% იძლევა. თუ მიაქციეთ ყურადღება, ოდნავ სახესაც შეცვლილი კითხვის დასმის შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში განსხვავებულ პასუხს ვღებულობთ, ეს 85% და იქ ჯამური პროცენტი, რომლებიც მაინც აპირებენ დაბრუნებას, ერთმანეთს არ ემთხვევა. შესაბამისად, ძალიან დევნილი საზოგადოება, ისევე როგორც მთლიანად ქართული საზოგადოება, სტერეოტიპული მიდგომების გავლენის ქვეშ არის და ადვილად შეიძლება მათთვის თავს მოხვევა გარკვეული შეხედულებებისა. თუმცა ეს არის ის ძირეული, რაც დევნილებისთვის არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ცალსახად პასუხის დაფიქსირება, რომ მათ უღირთ ან არ უღირთ, ხშირ შემთხვევაში სიფრთხილის ქვეშ არის ხოლმე. ძალიან მნიშვნელოვანი სლაიდია ესა, როდის დაბრუნდება აფხაზეთი საქართველოს შემადგენლობაში დევნილთა აზრით. 2008 წლის ომის შემდეგ დამოკიდებულებები ამ საკითხისადმი დევნილთა საზოგადოებაში, ისევე როგორც ქართულ საზოგადოებაში შეიცვალა, თუმცა ახლა ვნახავთ, რომ დევნილ საზოგადოებაში უფრო პრაგმატულია ეს ყველაფერი, უფრო რეალისტურია. და მომავალი 5 წლის განმავლობაში მხოლოდ 12% იმედოვნებს. 6-10 წლის განმავლობაში 14%, 11-25 წელი 5, 26-30 წლის განმავლობაში 2%, 50 წლის შემდეგ, ანუ ფაქტიურად ეს ადამიანები ფიქრობენ, რომ ალბათ არასდროს, იმიტომ რომ მე ამას ვერ მოვესწრები, რაც მთავარია არასდროს და არ ვიცი, არის უზარმაზარი პროცენტი. და ეს სწორედ ეს არ ვიცი და არასდროს და არ ვიცი, მაპატიეთ, არ ვიცი პროცენტი მიგვანიშნებს სწორედ იმ სენსიტიურობაზე, როცა ადამიანს არ უნდა უარყოფითი პასუხის გაცემა იმაზე, რისი უარყოფის სურვილი მას არ აქვს. და რა გავლენა მოახდინა აგვისტოს კონფლიქტმა. აქ აფხაზეთის დაბრუნების შესაძლებლობა უახლოეს პერიოდის განმავლობაში, რომ შემცირდა, დევნილთა 60% აფიქსირებს. სწორედ ამიტომ აღვნიშნე, რომ დევნილი საზოგადოება უფრო რეალისტურად ეკიდება ამ თემას, ვიდრე ზოგადად ქართული საზოგადოება. კონფლიქტის მოგვარებასთან მიმართებაში. რა იყო 92 წლის აფხაზეთში ომის დაწყების მთავარი მიზეზი? გარე პროვოკაცია, პოლიტიკური ლიდერების ბრძოლა, საქართველოს იმდროინდელი მთავრობის ნაციონალისტური რიტორიკა, მრავალსაუკუნოვანი მტრობა და არ ვიცი. ეხლა რამდენიმე სლაიდის შევხედოთ და მერე ვნახოთ. რა როლი ითამაშა თბილისში მთავრობამ? ეს კითხვა ამიტომ ფორმულირებული, რომ გავმიჯნოთ მთავრობა თბილისში და მთავრობა სოხუმში. და მნიშვნელოვანი როლი 56%-მა მიიღო. სოხუმში აგრეთვე 59%. ფაქტიურად დევნილი საზოგადოება 20 წლის შემდეგ კონფლიქტის შემდეგ თითქმის თანაბრად ანაწილებს პასუხისმგებლობას ორივე მხარის მიმართ. თუმცა შემდეგ ნახავთ როგორ შეიცვლება სურათი. რუსეთის როლის შესახებ ცალსახად მაქსიმალური 80%, არა მაქსიმალური, არა უდიდესი პროცენტი, 80% არის რუსეთის როლზე გადატანილი.
რიგითი აფხაზების პასუხისმგებლობა 25 და 28%-ზე არის, არანაირი როლი 26%-ს აქვს გამოთქმული და აფხაზეთში მცხოვრებმა რიგითმა ქართველებმა არანაირი როლი 44%-ია ისევ დასმული, გაცილებით ნაკლები პროცენტულია, ვიდრე წინა როლში შეხედეთ და აქაც ისევ შეიძლება ვივარაუდოთ რბილად რომ თქვათ, რომ საკუთარი პასუხისმგებლობების არ გათვალისწინება ან საკუთარი ბრალეულობების შემცირება სხვისი ბრალეულობების კარგად გაცნობიერების ფონზე დამახასიათებელია როგორც დევნილებისათვის, ასევე ალბათ სხვა საზოგადოების სხვა წევრებისათვის. ხო, ეს თქვით. როგორ შეაფასებით შემდეგ განცხადებას? აფხაზეთის და საქართველოს იმდროინდელი მთავრობები ინაწილებენ პასუხისმგებლობებს იმ მოვლენებზე, რაც მაშინ მოხდა. საერთოდ არ ვეთანხმებით და სრულებით ვეთანხმებით. თუ გავითვალისწინებთ ამ კითხვას ცალ-ცალკად დასმულს, მაშინ პრინციპში ესენი ერთ მსგავს სურათს ქმნიან და რაღაცნაირად კარგ კორელაციაში არიან ერთმანეთთან და შესაძლებელია სამუშაო ჰიპოთეზად მივიღოთ ის, რომ პასუხისმგებლობების საკითხში მთავრობების პასუხისმგებლობების და არა რიგითი ადამიანების პასუხისმგებლობების საკითხებში დევნილი საზოგადოება ასე თუ ისე მცირედით იწყებს წარსულის გადაფასების პროცესს. თუმცა რამდენად მყარია ეს პროცესი და რამდენად ესეთი შორს მიმავალია, ამაზე ლაპარაკი მე მგონი მე არ შემიძლია ჯერჯერობით. ეთანხმებით თუ არა რომ საჭიროა რომ კონფლიქტის ორივე მხარემ თავისი შეცდომები აღიაროს და ნახეთ კონფლიქტის ორივე მხარე არის ნახსენები და პრინციპში დევნილი საზოგადოება კონფლიქტის მხარედ აფხაზურ ნაწილს ასე თუ ისე აღიქვამს, ვინაიდან იმ პირველ წინა კითხვებშიც და აქაც აფიქსირებდა იმას, რომ კონფლიქტი ქართულ და აფხაზურ მხარეებს შორის რეალურად არსებობდა და სრულებით ეთანხმებიან 62% და ხედავთ საერთოდ არ ეთანხმება 2% იმას, რომ შეცდომების აღიარება ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ რუსეთსა და დასავლეთის მთავრობებს შორის რომ არის კონფლიქტი და არა ქართულ და აფხაზურ მხარეებს შორის, სრულებით ეთანხმება 39% და ეს არის აგვისტოს ომის შემდეგ დაფიქსირებული. აი ასეთი მდორედ აღმავალი მრუდი არის ამ დამოკიდებულებებისა და შემდეგ საქართველოსა და რუსეთის მთავრობებს შორის რომ არის კონფლიქტი, ამას ეთანხმება 66%. ანუ ფაქტიურად უდიდესი უმრავლესობა დევნილი საზოგადოებისა იმის პარალელურად რომ ქართულ და აფხაზურ მხარეებს შორის არის კონფლიქტი, გამოყოფს კონფლიქტის კიდევ ერთ შრეს, ზედაშრეს, უმნიშვნელოვანეს შრეს ქართულ-რუსულ ურთიერთობებს. აი თუ შეიძლება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სლაიდი, ძალიან ხშირად ამბობენ რომ დევნილები არიან აგრესიული, საზოგადოების აგრესიული ნაწილი, რომლებიც მხოლოდ ძალის გამოყენებით, ანუ უпростоრად მაპატიეთ, ნებისმიერი საშუალებით ფიქრობენ აფხაზეთში დაბრუნებას და ნებისმიერი გზით აფხაზეთში დაბრუნებას უჭერენ მხარს. ნახეთ, დევნილი საზოგადოების 59 და შემდეგ 59% კაფეოთ აფიქსირებს, რომ ვერ მოგავარდება შეიარაღებული ძალის გამოყენებით. აქაც უნდა აღვნიშნოთ, რომ მაინც 2008 წლის ომის გამოცდილება, უარყოფითი გამოცდილება ალბათ ახდენდა გავლენას ამ პასუხების გაცემაზე და ცალსახად სამშვიდობო გზის მხარდაჭერაზე. 20% უკიდურეს შემთხვევაში აპირებს, ფიქრობს, რომ შესაძლებელია ძალის მიერ გამოყენებას 6% და არ ვიცი ისევ. არ ვიცი პასუხი ამ შემთხვევაში ზოგადად პასუხის თავიდან აცილებას გულისხმობს, თუ მაინც შეიარაღებულ ძალის გამოყენებას უჭერს მხარს, ესეც ალბათ სათუოა. იმ ნაბიჯების შესახებ არის კითხვა დასმული, რაც უნდა გადადგას საქართველოს მთავრობამ კონფლიქტის მოსაგვარებლად და ნახეთ უგზო-უკლოდ დაკარგული ადამიანების მოძიება არის პირველ ადგილზე 85% არის. შემდეგ ყველა აქტუალური თემა, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში ჟღერდება, მათ შორის აფხაზეთის დე-ფაქტო მთავრობასთან მოლაპარაკება, მათ შორის ხელმოწერა ძალის გამოუყენებლობის შესახებ, რუსეთთან მოლაპარაკება აფხაზეთის სტატუსთან დაკავშირებით, ოფიციალური ბოდიში, ყველა ეს გაცილებით ნაკლებ პროცენტს ღებულობს, თუმცა მაინც მნიშვნელოვან პროცესს.
პროცენტს ეს იყო რამდენიმე პასუხიდან კითხვებიდან რამდენიმე პასუხის ამორჩევის შესაძლებლობა. უგზო-უკლოდ დაკარგულთა მოძიების ასეთი მაღალი პროცენტი 20 წლის შემდეგ შესაძლებელია იმითიც იყოს გაპირობებული მაქსიმალური პროცენტი ამისი, რომ დანარჩენზე ზემოქმედების საკუთარ შესაძლებლობებს დევნილები კრიტიკულად უყურებენ ან ამ ნაბიჯების გადადგმას უახლოეს პერიოდში ნაკლებ რეალისტურად აღიქვამენ. აქ მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით, როგორც სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლის თვალსაზრისით 72% სამოქალაქო საზოგადოების აქტიურად ჩართვაზე მიმართული. და რომელი საკითხი უნდა იყოს პირველ რიგში განხილული, ცხადია რომ უნდა იყოს დევნილთა თვალსაზრისით დევნილების დაბრუნება აფხაზეთში. უსაფრთხოება, ყველა ქართველის თავისუფალი მგზავრობა აფხაზეთში, აფხაზეთის პოლიტიკური სტატუსი და ვაჭრობა. როცა კი ლაპარაკობენ კონფლიქტის მოგვარებაზე, ყოველთვის ამბობენ და ხაზს უსვამენ ვაჭრობის ხშირ შემთხვევაში ლამის გადამწყვეტ როლს, თუ არა უმნიშვნელოვანეს როლს კონფლიქტის მოგვარებაში. იძულებით გადაადგილებულმა პირებმა, რომლებიც ხაზს უსვამენ კომპაქტური ჩასახლების ცენტრებში ცხოვრობენ. შესაბამისად, ნაკლები ხელმისაწვდომობა აქვთ სხვადასხვა რესურსებთან. მაგრამ მცირე ვაჭრობის, მცირე ბიზნესისადმი მაინც ხელმისაწვდომობას სავარაუდოდ აქვთ, ვაჭრობას ასეთი მცირე პროცენტი მისცეს. ეს ალბათ საფიქრებელია თუ რატომ ხდება ესა, რა უსაფრთხოების ზომები უნდა იყოს მიღებული მცირე ვაჭრობის დაცვისათვის, რა პირობები უნდა შეექმნათ ადამიანებს იმისათვის, რომ ეს პოტენციალი, კონფლიქტის მოგვარების ეს პოტენციალი რეალურად ამუშავდეს ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებში. და უმნიშვნელოვანესი თემა არის სამართლიანობა, მაგრამ სანამ სამართლიანობამდე გადავიდოდი, ძალიან ბევრი სლაიდია და უამრავი შეკითხვა იყო დასმული, ჩემი დრო ფაქტიურად ამოიწურა, დამჩა 3 წუთი და ვეცდები სამართლიანობა მაინც ჩავტიო, ასეთი უმნიშვნელოვანესი თემა ამ 3 წუთში, ვერ წარმოვადგინეთ სლაიდები, რომლებიც ინფორმაციის თავისუფალ მოპოვებასთან არის დაკავშირებული, მედია საშუალებებზე ნდობასთან არის დაკავშირებული, თქვენ შეგიძლიათ ყველა ნახოთ დისკებზე, მოკლედ ვიწყვილ, რომ დევნილებისათვის, რომლებიც კომპაქტური ჩასახლების ცენტრებში ცხოვრობენ, უმთავრესი წყარო არის საქართველოს ტელევიზია, უმცირეს 2%-ს აქვს ინტერნეტთან წტომა და ინფორმაციას ღებულობს ინტერნეტიდან, ხოლო ინფორმაცია აფხაზეთში მიმდინარე პროცესებზე ღებულობენ ტელევიზიიდან, ბეჭდური პრესა მოგეხსენებათ ისე ადვილად და ისე თავისუფლად მათთან ვერ წერდება მათი შეზღუდული რესურსების გამო, მაგრამ ისინი საკმაოდ კრიტიკულად არიან განწყობილი იმ ინფორმაციის მიმართ, რომელსაც ღებულობენ ქართული ტელეარხების საშუალებით. მათ აქვთ კონტაქტები აფხაზეთში, ნათესავებთან, მეგობრებთან, ნაცნობებთან, საიდანაც ღებულობენ ინფორმაციას. აქედან შეიძლება იმ დასკვნის გაკეთება, რომ იმისათვის, რომ ჩვენ ვიფიქროთ კონფლიქტის დარეგულირებაზე, უმნიშვნელოვანესია სანდო ხარისხიანი ინფორმაციისადმი ხელმისაწვდომობა, როგორც დევნილი საზოგადოების, ასევე საზოგადოების, მთელი ქართული საზოგადოებისათვის. და რა უნდა გავაკეთოთ კონფლიქტის მოგვარების მიზნით, ისევ დევნილი საზოგადოების აზრით. უნდა მოხდეს დავიწყება წარსულში მომხდარი უსამართლობების, თუ მაინც უნდა გამოსწორდეს წარსულში მომხდარი უსამართლობები. და შევეცადოთ გამოვასწოროთ პასუხობს ნახევარზე ცოტა მეტი ადამიანი. და აქ გასათვალისწინებელია ისევ ის, რომ ჩვენ საქმე გვაქვს დევნილ საზოგადოებასთან, მათი საკმაოდ დიდი ნაწილი, ან მათი ოჯახის წევრები, ასე თუ ისე მონაწილეობდნენ სამხედრო მოქმედებებში, შესაძლებელია მათაც აქვთ ჩადენილი გარკვეული უსამართლობები, ხოლო მათ მიმართ რა თქმა უნდა ჩადენილია უსამართლობები. რამდენად მნიშვნელოვანია აფხაზეთის მთავრობის, დე-ფაქტო აფხაზეთის მთავრობის ოფიციალური ბოდიში. და თქვენ ხედავთ, რომ ეს არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი, და აი როგორ მცირდება შემდეგ ეს დამოკიდებულება. ანუ რეალურად ბოდიში აფხაზეთის დე-ფაქტო მთავრობის მხრიდან არის მნიშვნელოვანი. რამდენად მნიშვნელოვანია ფინანსური კომპენსაცია. ცხადია, რომ ფინანსური კომპენსაცია გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ოფიციალური ბოდიში, თუმცა ოფიციალური ბოდიში მაინც ასე თუ ისე მათთვის მორალური კომპენსაციის ნაწილად შეიძლება იქნეს განხილული. და რამდენად მნიშვნელოვანია იმ ადამიანების გაასამართლება, რომლებსაც ბრალი ედებათ
დანაშაულის ჩადენაში და თქვენ ხედავთ როგორ არის განაწილებული. აქაც შესაძლებელია ასეთი პროცენტული დამოკიდებულება საკუთარ საზოგადოების წევრების მხრიდანაც ჩადენილი დანაშაულის გათვალისწინებითაც არის გაცემული. ოფიციალური ბოდიში საქართველოს მთავრობის მხრიდან აფხაზების მიმართ იქნა განხორციელებული, უკვე აი სურათი ასე იცვლება. ისევ ხედავთ თქვენ განსხვავებას აფხაზეთის დე-ფაქტო მთავრობის ბოდიშის მნიშვნელობასთან მიმართებაში დევნილი საზოგადოებაზე. ანუ ისევ გვაქვს ეს განსხვავებები. და აფხაზმა ხალხმა რომ იგზნოს მორალური კომპენსაცია ან აღიარება წარსულში ჩადენილი დანაშაულისა, რამდენად მნიშვნელოვანია ფინანსური კომპენსაცია და ძალიან მნიშვნელოვანია ამბობს 27 და შემდეგ მნიშვნელოვანია 32%. აქაც ისევ არის განსხვავება. ადამიანების საკუთარს უფრო მნიშვნელოვნად თვლიან, თუმცა ის რომ დევნილი საზოგადოება თავს გაცილებით დაზარალებულად თვლის, ამაში არაფერი გასაკვირი არ უნდა იყოს. და ბოლო სლაიდი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი სლაიდია, რამდენად აკონტროლებთ იმას, რაც თქვენს ცხოვრებაში ხდება. აი, ასეთი მძიმე სურათია, სრულად ვაკონტროლებ. ამბობს მხოლოდ 28%. არ ვიცი, ამბობს 7%. საერთოდ ვერ ვაკონტროლებ, ამბობს 2%. მე თქვენ მინდა გკითხოთ, თქვენ თუ აკონტროლებთ, რაც თქვენ ცხოვრებაში ხდება. საერთოდ არ ვაკონტროლებიდან მოდის მცირედ 10-ბალიანი სისტემით შეფასება ბატონოგია. შესაბამისად 18% ნაწილობრივ აკონტროლებს, ნაწილობრივ არა. ასეთი სურათის შემდეგ მხოლოდ იმიტომ ხომ არ გაკეთდა ეს კვლევა, რომ დაგვიფიქრა, რა თქმა უნდა, იმისათვის რომ დაგვეთაქსირებინა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი დასკვნების გაკეთების საშუალებას გვაძლევს ეს ყველაფერი. პირველი დასკვნა ალბათ შეიძლება გაკეთდეს ის, რომ დევნილები რეალურად მართლა არიან სამშვიდობო პოტენციალი კონფლიქტის მოგვარების საქმეში. მეორე დასკვნა არის ალბათ ის, რომ მათი ხმა, მათი დამოკიდებულება და მათი ინტერესები უნდა ჟღერდეს და უნდა იყოს გათვალისწინებული, იმიტომ რომ ვერც კონფლიქტის მოგვარება, ვერც საზოგადოების განვითარება ვერ მოხდება, თუ კი საზოგადოების გარკვეული ნაწილი პროცესებიდან სრულიად გარიყულია. ამ სლაიდებიდან და ამ კვლევის შედეგებიდან ისიც ჩანს, როცა ჩვენ ინტეგრაციაზე ვლაპარაკობდით, რომ ინტეგრაციის მიმართულებით მართალია ბევრი რამეა გაკეთებული, მაგრამ გაცილებით უფრო მეტი არის გასაკეთებელი, ასე რომ ლოზუნგი ჯერ კიდევ ბევრია გასაკეთებელი, ნამდვილად აქ მუშაობს. ძალიან ბატონო ჯერ კიდევ ბევრია, რეალურად ბევრია გასაკეთებელი. ძალიან მნიშვნელოვანი არის სანდო რეალური ინფორმაციის არსებობა იმის შესახებ, თუ რა ხდება დღეს აფხაზეთში დევნილებისათვის. და ბოლოს უკაცრავად ამ სურათით, ესეთი ფილოსოფიური სურათით არ მინდა დავამთავრო, იმიტომ რომ შემდეგი სლაიდი არის აი ეს, სადაც მოცემულია საიტის მისამართი, სადაც თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ყველა მონაცემი კვლევის კითხვარიც და მათ შორის მე მგონი ეხლა კროს-ტაბულაციებიც არის ხელმისაწვდომი. ასე რომ რაიონების მიხედვით, ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით თქვენ შეძლებთ სხვადასხვა ამ მონაცემების გაშლილი სახით იქ ნახვას. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის, დიდი ბოდიში გადავაცილე დროს 7 წუთით. მადლობთ. მე უბრალოდ სანამ დავიწყებ დისკუსიას, ესეთი რამე მინდა აღვნიშნო, რომ ჩემთვის ცოტათი გასაგებიცაა, რატო თქვათ დობა ხელისუფლების მიმართ, იმიტომ არის ესეთი, იმიტომ ეს ხალხი, როგორც თქვათ პროცესში აღვნიშნეთ, სხვა გამოსავალს ვერ ხედავს თუ არა და ხელისუფლება. აქ არ ამგონია რომელი პოლიტიკური ძალა იქნება ხელისუფლებაში, ამას მნიშვნელობა არა. ხელისუფლებისადმი ყოველთვის დობა იქნება. უბრალოდ გასაკვირია ისაა, როდესაც ყველას გახსოვთ აჭარაში როგორ მოხდა დევნილების გამოსახლება და მაშინდელი ჯანდაცვის მინისტრის განცხადება, თუ არ ვცდები მამუკა ნაკაშიძე იყო, ხო, რომ სპეცნაზი რომელიც მივიდა, იქ ეხმარებოდა ავეჯის გატანაში. ახლა მე-12 სართულიდან კარადის გადმოგდება თუ ავეჯის გატანა, ეს არ ვიცი. ხო, ნუ სიცილით ამბობდა, აი ამ ფრაზით ჩანდა დამოკიდებულება, თქვა ჩემთვის, ესე ყოველ შემთხვევაში ესე დავინახე დამოკიდებულება და შემდეგ რაც თბილისში განვითარდა პროცესები, იმიტომ მე შტება ესეთი შტაბეჭდილება, რჩება რომ ხელისუფლება სურს ეს პრობლემა დაიყვანოს მინიმუმამდე. აი თქვა
როდესაც თბილისიდან რაც შეიძლება ვთქვათ, აი ამ მასის გაყვანა, გადატანა რეგიონებში და მე მაესტროს ეთერში ვნახე ნანა ლეჟავოს ფილმი, სადაც დაასახლეს კარგ ადგილში, ანუ პირობითად კარგ ადგილში, შენობა იყო გარემონტებული. არა, შენობა იყო გარემონტებული, ხო? მაგრამ იმ შენობაში არც წყალი იყო, არც საკანალიზაციო სისტემა ახლომახლოს, არც მაღაზია იყო, არც სკოლა იყო, არაფერი. ანუ ერთი მხრივ თითქოს გაუმჯობესდა საცხოვრებელი პირობა, მაგრამ მეორე მხრივ გაფუჭდა ყველაფერი დანარჩენი, ანუ იმ ადამიანებს წაერთვა რა ვიცი, საარსებო მინიმუმი. ახლა მე როდესაც ხუმრობ, რომ პარმენ ჯალაღონი, რომელიც არის დევნილი აჭარელია, ახლა ამაშიც გარკვეული სიმართლე ძდებს, იმიტომ ინტეგრაცია მიმდინარეობს და როდესაც 50 წლის შემდეგ, ანუ ვინ იქნება დევნილი, ხო, ვინ იქნება დევნილი და ვინ არ იქნება დევნილი, კი, წარსული იტყვიან აფხაზეთიდან, მაგრამ ცოტა ახლა არ არის ასწორად მეჩვენება, რომ 50 წლის შემდეგ, დაბრუნების შემდეგ ჩვენ საერთოდ გავარკვიოთ დევნილები ვინ იყო და დევნილი ვინ არ არის. მე ახლა აჭარა არ იყო აქ ჩართული, ხო, გამოკითხვებში, ალბათ აჭარაში მაჩვენებელიც იქნებოდა ძალიან საინტერესო. კი. უბრალოდ ასალსაც ხო, დობასთან დამოკიდებულად შეიძლება ძალიან დაბალი იქნებოდა, იმიტომ აჭარიდან მე არ ვიცი სადმე არ ამგონია განასახლონ ეს ადამიანები, უბრალოდ აჭარაში მე როგორც ვიცი პატა შენდება, ხო? დამატებითი корпуსები სხვა რეგიონებიდან აპირებენ ჩამოსახლება, აქაც ორმაგი დამოკიდებულება არის. თქვათ, მე მგონი დევნილებშიც არის განსხვავებული დამოკიდებულება ამ პროცესისადმი, რომ საჭიროა თუ არა ამ ხალხის ჩამოსახლება აქა, იმიტომ აი არ ამგონია 14 წლის განმავლობაში, არა, რამდენი წელი გავიდა? 15 წელი. ხო, აი ზოგი თქვა 18 წელი. 18 წლის განმავლობაში, როდესაც ადამიანი ცხოვრობს ერთ ადგილას, ხო, როდესაც მოხდა მისი სრულიად ინტეგრაცია, როდესაც ბავშვები თაობა გაიზარდა რა და იმ ადამიანებს მოწყვიტო უნდა რომ შეეჩვენი გარემოს და ჩამოიყვანოს სხვა გარემოში დაასახლო, ხო? არა, იმ ადამიანებისთვის ფაქტობრივად ჩემთვის ეს იქნებოდა მეორე გადასახლება რა, რა მნიშვნელობა ახლა აფხაზეთიდან აფხაზეთიდან იძულებით გადასახლება მოხდა და თქვა საქართველოს თავრობა იძულებით ასახლებს თქვა თბილისიდან რა მნიშვნელობა აჭარა იქნება, სამეგრელო იქნება თუ გურია რა. მეორეჯერ ხდება გადასახლება, ალბათ მეორეჯერ უწევს ადამიანებს გარემოსთან შეგუება და არ ვიცი, ნუ თავისებურებების შესწავლა იმ რეგიონში რაც არის, არა. ახლა მე ბატონი ენვერია, ვიცი რომ აქტიურად ჩართულია პროცესებში ამდენილებსაც. წინა დღეს ვიხილეთ TV25-ის ეთერში თავის მოსაზრებები იქნება. ალბათ როგორ უპასუხე პრობლემის მიმართ რომ აი ნდობაზე რო იყო საუბარი და თქვა დამოკიდებულება იგივე კონფლიქტისადმი. იმიტომ ძალიან კარგია, როდესაც ადამიანებმა გაიგეს ის, რომ ძალისმიერი მეთოდით პრობლემას ვერ მოაგვარებ. შეიძლება მოაგვარო აი ერთი კვირით, ორი კვირით, ერთი თვით, მაგრამ საბოლოო ჯამში ბუმერანგივით მოგიტრიალდება ეს ყველაფერი. რა იცით? ენვერ მიკროფონი თუ შეიძლება მინდა თქვა აი ეს კონფლიქტი რო დაიწყო, ომი რო დაიწყო, იმის ცხენმალის ომი რო დაიწყო. მე როგორც გინდა ისე გამიგეთ, აი აბათ თითოეული ქართველშია ეს რაღაცა სილში გამჯდარი ის რაღაცა ისე პასუხი გაცე რაღაცას, ხო? რაც შენ რაღაცა ხთის ღუნავს, შებორკილი ხარ და გაიმართო წელში რომ ვიღაცა პასუხი გაცე. ხო, ვიღაცამ პასუხი ხო უნდა აგოს, ეხლა აქ არის თქმული რომ ისო ბოდიში მოვიხადოთო და რაღაცა კი ბატონო ბოდიში, მაგრამ თქვენ პირველ რიგში ისო ხო უნდა ვთქვათ შენი ბავშვების თავებს რო თამაშობდნენ და ისეთი სიბინძურები მოხდა. მაშინ ამის აი ეს ბოდიში და მოხდა პოლიტიკოსებმა და დაწოდდნენ რიგითმა გაჩვენა ხალხმა. ანუ არა, მე მინდა ჩაგეძიო ენვერ. ანუ არ ეთანხმები იმას რომ ბოდიში მოსახდელია, ხო? აფხაზება ბოდიში მოგხვატო, ეს სლაიდი იყო. აფხაზებმა კი ამ შემთხვევაში აფხაზებმა ბოდიში მოხდა და ჩვენს უნდა მივიხადოთ ბოდიში. ანუ აღიარება მოხდეს სწორთავი მხრიდან უნდა რაღაც თავის შეცდომების? მაშინ ორიასე რომ უნდა ეწო მე ადამიანს ვწევარ რომ როგორც კიდე ეწო შეიძლება არასწორად გამიგო მე ხარ ხა და ბოივიკი და ის არა მაგრამ სადაც ჩემი ბოშვები იყვნენ და ხოდა ეს
თუ პოლიტიკურად დღეს ზოგიერთი პოლიტიკოს მიაშთიან რომ ეს გლეხი ხალხი დღეს მეტად აჯაჭული ამ ტელევიზიაში და იმან პრინციპში პოლიტიკა დაკებად მაგათ ეს უკეთე კიდე ესმით მაგათ რაც უნდა ვიდრე დღევანდელ პოლიტიკოსებს ესმით უფრო ჩვენ დავინდა ამიგე ამ შემთხვევაში ის რომ ომირო დაიწყო მე სამი უბატონებთან უკვე ვეტერანი ვარ ვეტერან დეპარტამენტში ვიყავი და მივიდი ცხინვალში მე რა ცხინვალში მივიდი მე რა მოგლა რაცა მე მინდოდა რომ ჩემ ბავშვებთან ყოფილიყავი მე მორული თუ რა ერია ჟილკა თუ ასეა დუხიროას ადამიანს ქართულ ადამიანს თორე მე 60 კაცი ჯოხი ეკავა და ჯოხი წავალდა თორემ ყველას ამ ჩვენ ქართველებს სადღაც აი ეს და ამოვდა თამეგე ამოვიყვირო და რაღაცა იმასთან რომ გავსწორდეთ წესი რომ ისეთ დაერად მოხდა ჩვენი გამოკრა იქიდან და ასე მაგრამ მე ეს რომ დამთავრდა ნახეთ ეს ომი აი ამიდან გამომდინარე რომ ეს დღევანდელი პოლიტიკოსები და დღევანდელი ხელისუფლება ამის გამკეთებელი უკვე არ არის და მოსაწევია უკვე სულ სხვა ისები და ყველასთვის ნათელია ხო ჩვენ აფხაზები წაგვარქვა რუსეთმა თავისთვის და არა არც აფხაზებისთვის და არა არც სომხებისთვის და არა ინგლისისთვის მაგრამ წაგვარქვა ჩვენ თავისთვის კარგი მოდით ასლანის პარმენის და შემდეგ გიას მაგრამ მანამდე ჩართულია მანამდე ქალბატონ ნინოს პასუხი რაღაც კომენტარის გაკეთება უნდა არა ის დიდი მადლობა ბატონო კომენტარისათვის ამ არა რაზანებ პირიქით სწორედ ქართულ საზოგადოებაში რომ მართლა ნაკლებად ისმის დევნილების ხმა და დევნილების დამოკიდებულება ამ საკითხებისადმი ამის გამოსასწორებლად ჩატარდა ეს კვლევა რომელმაც ფაქტიურად დადო მასალა თუ შეჯამებულად როგორ რა რაოდენობით ფიქრობენ დევნილები ჩვენი დღევანდელი შეხვედრაც ამ მიზანს ახურება რომ ამაზე ხმამაღლა საჯაროდ და როგორც თქვენ თქვით ამოვთქვათ და ვილაპარაკოთ ლაპარაკის გაჟღერების და გადაფასებების გარეშე ალბათ საქმე წინ ვერ წავა უბრალოდ მინდა დაუბრუნდეთ თქვენ ნათქვამს ხელისუფლებისადმი ნდობაზე. აქ ლაპარაკია მართალს ბრძანებთ. ამ შემთხვევაში კი მოცემული პოლიტიკური ძალის მიმართ არის ნდობა, მაგრამ ზოგადად ხელისუფლებისადმი ნდობა გაცილებით მაღალია მოწყვლად ჯგუფებში. ეს ჩვენ ყველამ ვიცით და რაც უფრო მოწყვლადია ჯგუფი, რაც უფრო ჩამოკიდებულია ხელისუფლების ნებაზე, მით უფრო მაღალი ხდება ნდობის მაჩვენებელი. რეალურად განსახლების პროცესი თბილისში თქვენ იცით როგორ დაიწყო და ერთ-ერთი მიზანი დევნილების ასე სწრაფად ასეთი ძალისმიერი მეთოდით და სწორედ იმიტომ იყო რომ თბილისში მცხოვრები დევნილები ასე თუ ისო სხვადასხვა ადგილებში ჩვენ გვეუბნებიან რომ დევნილები იკანონებენ ფართებს და ისინი ხდებიან კერძო მფლობელები იმ საკუთრებისა რომლებიც საკუთრები მათ გააჩნიათ საკუთრება თუმცა მარტო საკუთრებით მაგალითად ფოცხოვეწერში რომ აქვს ადამიანს ბინა და უახლოეს სკოლამდე არის 6 კილომეტრი და მარშრუტკით ფოცხოდან ზუგდიდით ჩამოსვლა და უკან აბრუნება 4 ლარი ჯდება ხოლო გარშემო სამუშაო ადგილები არ არის ალბათ ასეთ ინტეგრაციაზე და ასეთ საკუთრებაზე არ ოცნებობდნენ ის ადამიანები, რომლებმაც 20 წელი კოლექტიურ ცენტრებში საერთო სველი წერტილებით და საერთო სამზარეულოებით იცხოვრეს. და ხელისუფლების ვალდებულება ამ ადამიანების მიმართ გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე ფოთში ჩასახლებულ გარემონტებულ ფასადებში, რომლებსაც გარედან მიკრული აქვს აბრა. დევნილთა დასახლება ქალაქ ანაკლიასთან, მაგალითად, თავისთავად სტიგმატიზაცია გაცილებით უფრო მეტად ხდება ხოლმე ასეთი წარწერების ფონზე. მადლობთ. კარგი, ასლან და მე შემდეგ პატარა. ასევე ძალიან მენიშნა ერთი ფაქტი, რომ თქვენ იხმარეთ სიტყვა დევნილი და არა ტოლმილი, ბატონი პაატადა რომ ტოლმილის კატეგორია absolutურად სხვა არის და ძალიან სამწუხარო რომ ჩვენ სამინისტროსაც ქვია ტოლმილი.
მერეს კატეგორიაში შეიძლება ჩავთვალოთ და ერთი შენიშვნა მაქვს თქვენისნაირად თვით კვლევებთან დაკავშირებით. თქვენ ალბათ იცით, რომ კვლევის სიზუსტე ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორი არის ის, რომ უნდა იყოს გამოკითხული იძულებით გადაადგილებული, ანუ სამიზნე ჯგუფის არანაკლებ 1%. ანუ თუ ჩვენ ვთქვათ 300,000 იძულებით გადაადგილებული პირი გვყავს, არანაკლებ 3,000 რესპონდენტის გამოკითხვა არის საჭირო იმისათვის, რომ მეტი სიზუსტის ალბათობა იყოს. და შესაბამისად ხომ არ ფიქრობთ, რომ ცოტა ნაკლები არის ასე რესპონდენტები? დიდი მადლობა. კვლევას ქვია იძულებით გადაადგილებულ პირთა დამოკიდებულება კონფლიქტის დაბრუნების და ასე შემდეგ. უბრალოდ ლაპარაკის დროს და ხმარობთ სიტყვას დევნილები, რომლებიც ქართულ მეტყველებაში შემოსულია როგორც თლაც სინონიმი ვერ ვიტყვი, მაგრამ აღნიშნა იძულებით გადაადგილებულ პირთა. რა თქმა უნდა, ტერმინი არის იძულებით გადაადგილებული პირები. რაც შეეხება რეპრეზენტატიულობას კვლევისას, კვლევა ჩატარდა კომპაქტური ჩასახლების ცენტრებში მცხოვრები დევნილთა შორის. ეს ხაზგასმულია ამ კვლევაში. შესაბამისად, თუ კი სავალო ავიღებთ 300,000 ადამიანს, მერე ავიღებთ კომპაქტურ ცენტრებში მცხოვრებ ადამიანებს, გაცილებით ნაკლები აღმოჩნდება, თუმცა რაც უფრო მეტია კვლევა 5,000 ადამიანში რომ ჩატარებულიყო, უფრო სანდო იქნებოდა რეზულტატები, მაგრამ მაინც გონია რომ 999 ადამიანში ჩატარებული კვლევა კომპაქტურ ცენტრებში მცხოვრებისათვის მაინც არის კარგი მაჩვენებელი იმისათვის, რომ ჩვენ სანდოობაზე გქონდეს ლაპარაკი. გეთანხმებით, რაც მეტი იქნება, უკეთესი იქნება. ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ამ კვლევისათვის. 18 წლის განმავლობაში მართლაც გავსრულებად და როგორც იქნა საზოგადოების და ხელისუფლებისათვის იმედია, რომ ხელისუფლებისათვის ცხადი გახდება ის ძირითადი გზავნილები, რაც ამ კვლევაში არის ასახული. პირველი, მიუხედავად კონფლიქტებისა, ომისა და ასე შემდეგ, დევნილი საზოგადოება და არა მხოლოდ დევნილები მზად არიან მეგობრობისათვის. ისინი კონფლიქტების მოგვარების მთავარ პრინციპად ხედავენ მშვიდობას და არაძალებრივი გზების გამოყენებას. აი ეს უნდა იყოს თავი ხელისუფლებისათვის შემდგომი პოლიტიკის ფორმულების პროცესში. ანუ მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოება მზად არის იმეგობროს კონფლიქტი არ იყოს და გარკვეული სახის ურთიერთობები გქონდეს, რატომ ვერ ხერხდება ეს ხელისუფლებაში, უბრალოდ ხელისუფლებებს შორის ჩვენთვის არის გაუგებარი. ანუ საზოგადოების დიდი ნაწილის სურვილები და განწყობა წინააღმდეგობაში მოდის ხელისუფლების ოფიციალურ პოლიტიკასთან. ხელისუფლებაში არსებული დღესა მომავალში იშვიათი ადამიანები მაინც გაითვალისწინებენ და ხელისუფლების და პოლიტიკის ფორმირებაში ეს კვლევის შედეგები გათვალისწინებული იქნება. ძალიან ბევრი ნიუანსია, რომელზეც შეიძლება რაღაცას ვეთანხმოთ დემოკრატიის არეთანხმებით. მაგრამ თავარი არის ერთი. საზოგადოება მზად არის ურთიერთობებისათვის, მზად არის ურთიერთობების აღდგენისათვის და ის წინააღმდეგია კონფლიქტის ძალადობის და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე მთავარი კვლევაში მეგონია. ისე ბატონ პატა, თქვენთან მექნება ერთ კითხვა ახლა, თქვენ უდიდეს ინფორმაციას ფლობთ და გარკვეულწილად ესეთი კითხვა რომ აფხაზებში ან მოსახლეობის ხელისუფლებაზე არ საუბრობ, აი მათი დამოკიდებულება როგორი იქნებოდა, ანუ ჩატარებულა აფხაზეთში ესეთი ტიპის კვლევები, რომელმაც რაღაცა თქვა ჩვენთვის იყოს რაღაცა იგი ნათელის მომტანი ან რაღაცა იმედის მომტანი. დისკუსიის თემა არა, მე უბრალოდ ინფორმაციული ხასიათის თუ რა ხვალე უფრო ფართოდ იქნება ეს გაშლილი. აქ არის საზოგადოება და თქვა დევნილი საზოგადოება ფიქრობს, რომ აი თქვა უმეტესწილად აფხაზეთთან გასაყოფი არაფერი არ აგვაქვს. ახლა ჩვეულებრივი აფხაზი რას ფიქრობს? არა პოლიტიკოსებს საუბრობ მე რა. იქნება პოლიტიკაზე ყველა პასუხოთ ამ კვლევასთან დაკავშირებით. ამ ისევე კვლევა ჩატარებულიყო აფხაზეთში, აფხაზურ მოსახლეობაში დევნილების დაბრუნების კონტექსტში. მაგრამ ნუ არ გამოგვივიდა. თუმცა ასე ვერ იპოვეთ ესეთი სანდო ორგანიზაცია, რომელიც იქ ჩაატარებდა სერიოზულ კვლევას. მართლა საკმაოდ მაღალი დონის ორგანიზაციამ ჩაატარა ეს ის თქვა რომ დანარჩენ ეს სანდოა.
თუ ენდობიან თავის თავზე კვლევებს ატყუებდნენ ამ ომი დაბრუნება. პირდაპირ გადაუშვა შეხენა ხარ საინტერესო კვლევებს ჩაუტარებიათ ქართველებსო. ანუ თვითონ დაიწყო ამ აპლიკაციის ու ამ მასალების ხუთოვანი პრესაა და ასე შემდეგ. ასახული არის რა განსხვავებები შეფასებებში და ხედვებში აი ამ საზოგადოებაში, რასაც დევნილთა საზოგადოება ჰქვია. დევნილთა საზოგადოება თუ ჩვენ შეგვიძლია ორ დევნილ დევნილების გამოკითხვა ტექნიკური სიზნელების გამო ფაქტიურად ვერ მოხერხდა, თუმცა ჩატარდა ფოკუს ჯგუფები, მათ შორის ფოკუს ჯგუფები შედეგები ასე თუ ისე გათვალისწინებული კი არ იყო, მაგრამ აი აქ ამ კვლევის შედეგებთან შედარებული იყო. კერძო სექტორში განსახლებული დევნილები ოდნავ უფრო გახსნილები და მეტად ინტეგრირებულები არიან, თავისი შეფასებებში უფრო თავისუფალი არიან, უფრო ღია და გახსნილად საუბრობენ წავენ თემებზე, ვიდრე კოლექტიურ ცენტრებში მცხოვრები დევნილები. თუმცა ერთი არის ფოკუს ჯგუფში თავისუფალი საუბარი და მეორე არის ანკეტის შევსების დროს გამოხატული დაფიქსირებული საკუთარი შეხედულებები. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას ბატონო გია, გარკვეული თემების მიმართ იყო განსხვავებები. მაგალითად, აფხაზების მეგობრულად განწყობა ქართველების მიმართ. მე ესეც აღვნიშნე, რომ ეს იყო სრულიად საკმაოდ განსხვავებული. სრულად იყო მაგალითად გალში მცხოვრებ ქართველებს, გალიდან დევნილ ქართველებსა და სოხუმიდან დევნილ ქართველებს შორის. იყო განსხვავება ასაკობრივ ჯგუფებს შორისაც. ეს კროსტაბულაციებში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, როცა ნახავთ დისკს. ეს განსხვავება ჯგუფებში სწორედ სხვადასხვანაირად მიმდინარე ინტეგრაციის და წარსულის გადაფასების პროცესის ნიშნებს მაინც მიგვანიშნებს. ასაკობრივი განსხვავება კი ძალიან სერიოზულია. ის თემები, რომლებიც მნიშვნელოვანია წინა უფროსი თაობისათვის, მაგალითად, იგივე საფლავების მონახულება, ახალგაზრდა თაობისათვის ისე მწვავედ აღარ დგას. თუმცა, მაგალითად, მეგობრებთან ჩასვლა საშუალო თაობისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ახალგაზრდა თაობისთვის მშობლების მეგობრებთან ჩასვლა უფრო მნიშვნელოვანია ალბათ არის, ვიდრე საკუთარ მეგობრებთან. ამიტომ ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებში ახალგაზრდების მონაწილეობის ხელშეწყობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორედ ის უნიკალური გამოცდილება ერთმანეთთან ურთიერთობების არ გაქრეს და არ დაიკარგოს უფროსი თაობის მობილურობის შემცირების შედეგად.
და რემარკა შეიძლება ბატონ ასლან. კი, როგორ. გაბატონინოს ახსოვს, როცა ჩვენ ერთად ვიმყოფებოდით წყალტუბოში, ტოლვილებს რო ხვდებოდით, რაღაც ლექცია გქონდა და ერთმა იქ ცხოვრობდა 5-6 კომპაქტურად დასახლებული დევნილი, რომელიც შემდეგ ძირითადად გადაიყვანეს გრიგოლეთში, ფოთთან. და ერთმა პიროვნებამ, ახალგაზრდა ადამიანმა თქვა საოცარი ფრაზა, აი დღესაც მახსოვს, რომ მეო წყალტუბოში უფრო მეტი დრომა გატარებული, ვიდრე ჩემს აფხაზეთშიო. ანუ ეს მისთვის იყო მეორე სამშობლო, რომელიც ასევე დაატოვებინეს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ 18 წელი ცხოვრობდა წყალტუბოში, შესანიშნავ, თქვათ, გარემოში და რაღაც ინტეგრაცია მოახდინა საზოგადოებაში, ბავშვები სკოლაში, იქ გაიზარდნენ და მაინც მოხდა კიდევ მისი, ასე ვთქვათ, გაყვანა ფოთში და აი ეს ასეც საკითხი. დიახ, ბატონო იგივეა. ნებაყოფლობით მოხდა 34 წლის კაცი იყო და 18 წელი აქედან გაატარა. გეთანხმებით მე, როცა თქვენ ბრძანეთ, სწორედ როცა მე ვახსენე დევნილთა კომპაქტური ჩასახლება, ესეთი აბრა სწორედ გრიგოლეთში აქვს მიწებებული იმ დევნილთა ჩასახლებას, რომელიც გარეგნულად ძალიან ლამაზად გამოიყურება, მაგრამ რომელშიც ჯერჯერობით სკოლა არ არის და სკოლის აშენებას ფიქრობენ იქ, რომ დევნილთა კომპაქტური დასახლების ბავშვებმა დევნილთა სკოლაში იარონ შემდეგ. რაც შეეხება თქვენ შენიშვნას, მართალი ბრძანდებით და ბოლო 20 წლის განმავლობაში ბავშვები დაიბადნენ, დაბადებულები გაიზარდნენ, აფხაზეთიდან ჩამოსულებმა ფესვები გაიდგეს, ნაცნობობა, მეგობრება, წრე დაამყარეს და ფაქტიურად ხელახალი განსახლება მოხდა მათი და შესაბამისად დაერღვა სწორედ ის სოციალური ძაფები და კავშირები ძლივს შექმნილი დიახ და საკმაოდ სერიოზული ტრავმა მიიღეს ადამიანებმა, რომ აღარ გავითვალისწინოთ ის ამბავი, რომ ხშირ შემთხვევაში გადასახლება მათი ნების და სურვილის გათვალისწინების გარეშე ხდებოდა. თუ ვიფიქრებთ ამაზე, ალბათ გასათვალისწინებელია ის, რომ ერთ-ერთი უმთავრესი არის არჩევანის თავისუფლება და დევნილებს არჩევანის თავისუფლება არ უნდა იყოს გამოხატული იმაში, რომ ან გადადიხარ, ან საერთოდ ქუჩაში რჩები. არჩევანი ნიშნავს იმას, რომ ორი შესაძლო ან სამი შესაძლო ვარიანტიდან ირჩევ იმას, რომელიც ჩვენთვის არის საუკეთესო. ისე ძალიან ნიშანდობლივია, როდესაც საუბრობ დევნილებზე, რომ აი 18 წლის განმავლობაში ფაქტობრივად ის რაც მოლაპარაკებები იყო თუ შეხვედრები იყო, მე არ მგონია დევნილები საერთოდ ჩართული იყვნენ ამ პროცესში, რა, იმიტომ ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ოსეთთან დაკავშირებით, რომ ის ვაჭრობა, რომელიც ერგნეთში არსებობდა, უფრო მეტი გააკეთა დაახლოების მხრივ, ვიდრე საქართველოს ხელისუფლებამ. ანუ უშუალო კონტაქტი ჩვეულებრივ ადამიანს უფრო მეც წყვეტს და ძალიან კარგი იქნება, რომ საქართველოს ხელისუფლება მიუხედავად იმისა, დღევანდელია თუ მომავალი არჩევნების შემდეგ შეიძლება შეიცვალოს ეგ არჩევნები გვიჩვენებს, გაითვალისწინოს ის, რომ დევნილების ჩართვა, იმ ადამიანების ჩართვას, რომელსაც ნათესაური კავშირი აქვს და საკმაოდ როდესაც დევნილები ამბობენ, რომ თქვა ხშირად იმყოფებიან აფხაზეთში, აქვე ნათესაური კავშირი, უფრო მეც გააკეთებენ, ვიდრე თქვა ერთი პირი, რომელიც აფხაზეთში ნამყოფნით შეიძლება არასდროს არ ყოფილიყო და მოლაპარაკებებს აწარმოებს იმ საკითხზე, რომელზეც საერთოდ წარმოდგენა აქვს. ვინმეს ხო არ უნდა კიდევ რაიმეს დამატება? ენვარ, კი, მიკროფონი რომ მიაწოდოთ თუ შეიძლება. ბოდისერტი რომ ეცხმათან რომ გადავედი მე ერთი რაღაცა მინდა თქვენ გითხრათ არის ესეთი მამუკა არონია გადასული იყო აფხაზეთში სამუშაო საზებნად როგორც თქვენ არ არის სამუშაო და გადავიდა აფხაზეთში ერთ მეგობართან ერთად და გუდაუთაში კუჭი გაუსხდა გამიგეთ გუდაუთაში მუშაობდა კუჭი გაუსხდა და სამამტყუპოში შეეშინდა რომ იქ ეს რომ დააწვინეს სამამტყუპოში უთხრეს რომ რაღაცა დროში 4-5 საათი გასწოთ რომ თორე მე ვერ გიშველითო რა და იმას კი ეშინოდა რომ ან ისეთი განწყობილებას არ ეროდა რა განწყობილება მე მოხდა და მან ოპერაცია გაუკეთეს იქ რომ გუდაუთაში დარეკეს გალში და გაის რაიონიდან ფიზიკურად აქეთ სამამტყუპი მანქანა რო ჩამოსული იყო სკოლებში და რომ წამოიყვანა ამის საშუალება იქ არ იყო და თორე უკვე გამსტარი ხონია წყრული ხონდა და გამსტარი ხონდა გუჩი იქ გაუკეთეს ოპერაცია ის ამბობს რომ უმაღლეს დონეზე ხა პოსტ მაინც ეს ქართველები ვარ და პოსტ ეს სიკეთე რაც რომ კედება ხო ეს მაინც კარგია ხო და ის ექიმი
რუსი იყო ვიღაცა ხირურგი, ვინც ამას ოპერაცია გაუკეთა. და იქ ეძინა იმ კაცო, თუ თავში მადგაო, იმ მესწრები იყო, ნუ ყველა. ნუ ისეთი დაფასება მისცა რომ რასაც კაცი ყოველთვის სასემუნოა გავიშედა. მე მგონია 10 აქვს ოპერაცია გასაკეთებელი აქ საქართველოში. იქ ყველაფერი გაუკეთეს უფასოდ ყველაფერი და 10 ფიქრობს მას სადმიშოვო ფული რო ოპერაცია გავეკეთო. გამიგეთ? პოლუსის მოხსნილია და ყველაფერი მოხსნილია. აი ეს მინდა ესეთი რაღაცები ბევრი პრეცედენტებია, რომელიც აახლოვებს ჩვენ ხალხს ერთმანეთში, მაგრამ მე კიდევ ვიტყოდი რომ აფხაზეთის თავრობის პარლამენტი რო პარლამენტარები იყო, კარგი იყო თუ ცუდი იყო, მაინც ინფორმაცია მაინც მიდიოდა იმ ხალხიდან. აქედან გამოდიოდა იგინო გამოყარეს გარეთ ეს ისე მე რა უნდა გითხრა, ნუ ახლა აღნიშნე რომ ის ორი ადამიანი წასული იყო სამუშაოდ აფხაზეთში და ესეთი პროცენტული რაოდენობა ბევრია დევნილების რომელიც აფხაზეთში მუშაობენ? კი, მუშაობენ, და გუდაუთაში მუშაობდა. იქ არის. გუდაუთაში სოჩა მესმის, მაგრამ აფხაზეთში ვთქვათ ის ადამიანები რომელიც სოხუმში მუშაობენ. ან და არავითარი პრობლემები არ ექნებიან ამის. არა, ასე არ ვიცი ხა ეს რა პრობლემა აქვს, მაგრამ მე მამაჩემი მომიდა და გასვენებას არ ვიყავი გალში. თუმცა რა მე ამოვწუდა ეგენი, მაგრამ არა, არ გინდა. არა, ესეთი ურთიერთობები არის. იგი პარმე მიკროფონის გარეშე ახლა 1000-ზე მეტი კაცი თუ და ხო. ყობა მიკროფონი შეიძლება. აი დევნილების დაბრუნება აფხაზეთში კი ბატონო გასაგებია ეს უფრო ესეთი ზოგადი ფრაზა არის რო ვთქვათ და აი ვაჭრობის განვითარება ქართველებს და აფხაზებს შორის 5%-ია სულ. ეს ახლა რითია განპირობებული რომ ცუდი მაგალითი ქონდა ოსეთთან ურთიერთობისთვის ვაჭრობის თუ ეს სახელმწიფო იდეოლოგია რომელიც არის ამან მოაქცია დევნილთა ნაწილი ამ ანუ ვაჭრობის ცუდობის გავლენის ქვეშ თუ აი 5% ძალიან გასაოცარია მით უმეტეს როცა თხილი არის იქ 1000 ვიცი რომ ბევრი კონტრაბანდა მუშაობდა აფხაზეთზე და ტრადიციულად იყო რაღაც დროს ხო ესეთი ისინი კი ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა არის თქვენი და მართლაც 5% გასაოცარიც არის, იმიტომ რომ ვაჭრობა როგორც წესი კონფლიქტის მოგვარების ერთ-ერთი ხელშემწყობ ინსტრუმენტად ითვლება ხოლმე. აქ რთული კი არა, მრავალგვარ ახსნას ექვემდებარება ეს თუ ერთ-ერთ ვერსიას წარმოგიდგენთ მე, ჯერ ერთი კვლევა ჩატარდა კომპაქტური ჩასახლების ცენტრებში და ეს ადამიანები, რომლებიც კომპაქტური ჩასახლების ცენტრებში ცხოვრობენ, ყველაზე უფრო მოწყვლადი ჯგუფია, შესაბამისად ვაჭრობაში ჩართვის საშუალება მათ ნაკლებად აქვთ. მათთვის ვაჭრობა ნაკლებად მნიშვნელოვანია. ეს ერთ-ერთი ვერსია. მეორე შეიძლება ისიც იყოს, რომ თუ კი ესენი არიან ჩართული სავაჭრო ოპერაციებში, ნახევრად ლეგალურ ვაჭრობასთან აქვთ საქმე, იგივე თხილის გადატანა, გადმოტანა არც ისე ადვილია და ხშირ შემთხვევაში ძალიან ბევრ შეზღუდვებთან და ამ შეზღუდვების გვერდიდან შემოვლასთან არის დაკავშირებული და ადამიანებს ღია და აშკარად არ უნდათ ამისი დაფიქსირება. მაგრამ მე მაინც უფრო პირველი მგონია, რომ კომპაქტური ჩასახლების ცენტრებში მცხოვრები დევნილები თვითონ არიან ნაკლებად ჩართულები და ვერ ერთვებიან ვაჭრობის აფხაზებთან ვაჭრობის აი ამ მომენტებში და შესაბამისად ამიტომ მათთვის ეს არ არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, თუ კი იქნება სახელმწიფო პოლიტიკა ისეთი მიმართული მცირე ბიზნესის განვითარებაზე, უსაფრთხოებაზე, ამ ვაჭრობის ამ მიმართულებების ხელშეწყობაზე, შესაბამისად ამ ადამიანებისთვის ამისი მნიშვნელოვნებაც გაიზრდება. ჩვენ ამ კვლევაში მრავალჯერ ვნახეთ, რომ ადამიანები საკუთარ თავზე მომართულ ვექტორს უფრო აღიქვამენ, ვიდრე იმ ვექტორს, რომელიც მათგან იქით მიდის, ან საერთოდ მათ არ ეხებათ. აქაც მე მგონი ამ ეფექტთან გვაქვს საქმე. დევნილების დაბრუნება აფხაზეთში იმიტომ არის, რა თქმა უნდა. მე მგონი ეს კლევა საუკეთესო ეგეთი საშუალება პოლიტიკური პარტიებისათვის, რომ გაითვალისწინონ და თავისი საარჩევნო PR კომპანია დევნილებთან დაკავშირებით დაგვეგმონ ამ კლევის შედეგების მიხედვით, იმიტომ აქ პირდაპირ მოცემულია ამ ადამიანების სურვილები და შეხედულებები და
ახლა ის დაპირება არ მგონია გამოდგეს რომ იცით ჩვენ 5 წელიწადში დაგაბრუნებთ აფხაზეთში ან ჩვენ მოგიგვარებთ ხო არა ეს მოგიგვარებთ პრობლემებს იმიტომ არ მგონია ახლა რომელიმე ხელისუფლება დღეს რომ მოვიდეს ძალაუფლებაში ხვალვე გადაწყვიტოს ყველა პრობლემა რაც არსებობს იმიტომ იქ რუსეთის ფაქტორია ცალკე დამატებული კი ბატონო ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს თავიდან გასაგებია როდესაც გამოყალეს ეს ხალხი აფხაზეთიდან და გინდაც მეორე ტალღა და ერთად შესახლებას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა თუნდაც ფსიქოლოგიური რომ ერთმანეთის მხარდაჭერა და ხშირად მე ვიცი ახლა შეხება მქონდა თავის ძოზე ჯერ კიდევ 92-13 წლებიდან მედიაში რო ცხოვრობდა ხალხი იყო სანამ სამსახურში მიდიოდა ვიღაცა ბავშვული და ვიღაც უბიშევარი იყო და ასე შემდეგ. ნუ დღეს ახლა ნელ-ნელა მოხდა თავისთავად ავტომატურად გასახლება ხელისუფლებამაც ხელი შეუწყო. და განსაკუთრებით ახლა შეიძლება აფხაზეთს უშუალოდ ნაკლებად იყოს კავშირში, იმიტომ რომ აფხაზეთთან ძირითადად ხალხი გამოსახლებული იქნა მაინც ქალაქებიდან სოხუმი, თქვათ დაუთა, ოჩამჩირე და სოფლის რაიონის როგორც გალია და ესეთი მაინც ადგილზე დაიტოვეს ეს სამეურნეო მიწები, მაგრამ ეს გამოსახლებული ხალხი რატომღაც ჩაასახლეს ქალაქებში და განსაკუთრებით მეორე ტალღა ეხლა რომ იყო 2008 წლის შემდეგ ესე იგი საჩვენებელი რეზერვაციები მოუწყვეს მიუხედავად იმისა რომ საქართველოს ბევრ კუთხეებში არის უამრავი თავისუფალი სოფლებში თავისუფალი სამოსახლო სადაც ხალხი ცდილობს რომ გაყიდოს კიდველი არ აღავს გურია მაგალითად თვითონაც გურიას და ყველგან არის ესეთი ადგილი რაჭაშიც გური და ეს ხალხი რომელიც მიწაზე იყო მიჯაჭვული ჩაყარეს ამ რეზერვაციებში ფაქტიურად ხრიოკი ადგილი მეუნიშნეს მოწყვიტეს მის საქმიანობას არ შემოსავალს აძლევენ და ის ხალხიც კი ვისაც გაყიდვა უნდა და ისიც ხო ესე ფაქტიურად ამ შემოსავალ უცხოეთიდან შემოსულ თანხას მოახმარდა იგივე შესმოსახლეობას ხო ის ვინც ყიდდა და ის ვინც იყიდდა ამ მიწას და რაღაც დოვლად შექმნიდნენ რა სოფლებში და ეს ალბათ არ ვიცი უფრო საჩვენებელი რეზერვაციებია რომ დაანახონ ვიღაცას რომ თითქოს რაღაცას აკეთებენ და ამდენი ტოლვილია როგორია თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით? ეს მე მგონი დანაშაულია გარკვეული რომ ასეთი ორგანიზაციები არ ჩაატარეს. ალბათ დავიწყებას რო არ მიეცეს, ხო? დავიწყება თვითონ დავიწყო და მე პრინციპში ვეთანხმები თქვენ შეფასებას და ამას რაღაც პიარული ხასიათი ნამდვილად ჰქონდა და აქვს კიდევაც ერთი რაოდენობა დაფიქსირდეს გზისპირას არის და ყველა გამოვლენს მათ შორის უცხოელებს სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების, მსოფლიო ორგანიზაციების წარმომადგენლებს თვალწინ ყავდეთ, დაფიქსირება იყო იმისა, რომ მაგალითად სამხრეთ ოსეთში იგივე ახალგორის რაიონში ეთნოწმენდა ჰქონდა ადგილი, ამისი ნიმუშად აი ეს დიდი დასახლება წეროვანის ადამიანების კომპაქტურად ისევ ჩასახლება, რომ ადვილი იყოს მათი მართვა და ადვილი იყოს მათზე ზემოქმედების მოხდენა. რა თქმა უნდა, არა მარტო გურიაში, აჭარაში, თვითონ ქართლში, საიდანაც ეს ადამიანები იყვნენ, უამრავი ადგილი არის, უამრავი სახლი იყო, იყიდებოდა და დღესაც იყიდება. ეს რომ ყოფილიყო ნება ხელისუფლების, ალბათ ეს პოლიტიკა სრულიად სხვანაირად უნდა განხორციელებულიყო. ჩემი აზრით, სრულიად უაზრო არის იმ პატარა მაშინ პლასმასის შენობაში 17,000 ლარის გადახდა და ადამიანების მერე დამადლება რომ თქვენ გაქვთ აგერ სახლი, ჭერი გაქვთ და სხვა ქვეყანაში მაგალითად თქვენნაირი დევნილები კარვებში ცხოვრობენო. ხანდახან აბსურდამდე მიდის ხოლმე პოლიტიკა. დიდი მადლობა. $7,000 მოვიაჩიტო კაცო და ამაზე და როცა და $7,000 შიშაპანურებს ვამენ და იმას ის არაფერში არ იძლება. ჩვენი დევნილები რომელიც მედია მესხეთი ნუ ვაფშე კომპანიას ცხოვრობდა ვინც გამოგვასახლეს. არავითარი ალტერნატივა არ ყოფილა რომ აი ბინის საფასური ან აბადო ნო ბინა პროდო ფიზიკურ გამოთიშე სინათე წყალი ყველაფერი და კრიმინალური პოლიციის ზემოქმედებით და შანტაჟის ზემოქმედებით და გამოყარეს გარეთ. ეს ნახავთ ელმა ევროპამ ნახავ და ესე იყო ჩვენი ძირითადი ის რომ აქციები რო ტარდებოდა აჭარაში და მე ბოლოს რომ ფეხი ცვლილება ითომ აფხაზეთში გადავდივართ არანაირ არ იყო იგი გადამსვლელი მაგრამ აბანში გასღებდა ქალბატონი ნინო ბოჟანაძეს განცხადება კიდო აი მოღალატები არიანო და მე ამით გავიდა კიდო ინფორმაციაში რომ სინამდვილეში აჭარაში რაც ხდებოდა ამიგედა დღეს აი 4,500 თუ 4,700 ბატონო პარმენ მოსავლე დევნილები აჭარაში
და აქედან გამომდინარე თქვა ერთი 2000 რაღაცას ზოგი ჩაკში ზოგი კობულეთში აქვენ სასწავლო პარტები გაურემდა და მისეს ეხლა რომ მეესწრება ბენზაში რომ აშენდა უნდა ჩაასახლო ხალხი იქ 650 თუ რაღაცა ბინა არის აქედან ადგილობრივი ჩასის სექტორი 180 ბინა უნდა ჩაბარდეს 22 სახლია და აქედან ჩასის სექტორის მაცხოვრებლები ნუ ყველაზე დიდი რო ითქვასო 400 ადამიანი 400 ოჯახი არის რჩება თქვა 250 ბინა ეხლა ეს ბინები რამდენად უკვე მუსირებს ესეთი ინფორმაცია რომ უნდა ჩამოიყვანონ თბილისიდან და სხვადასხვა დევნილები აქეთ როდესაც აი ეს დანარჩენი 2000-მდე ადამიანი აი გამოსახელებული რომელიც იულიები ვერ იყიდნენ ვერ სახლი ვერ ზურაბე და დაქერაებუში რომელიც ცხოვრობენ და რო ცხოვრობენ აი ეს ხალხი ამ ხალხისთვის უკვე დაიკეტება ისა თუ ჩამოიყვანეს არა და ამ ხალხს გვეუბნებიან პირდაპირ მითითებულია თქვენ ახლა როგორც საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობები გაქვს და ბევრი ადამიანების ამბები ვიცით ის რა ქვია თქვენ დევნილებმა ჩვენ რომ წერს დავგეხმარეთ არა გვაქვს ბინა ეს არ გვეყო იმაში ჩვენ წერენ პირდაპირ სამინისტროდან თქვენ გქონდათ უფლება არ გამოსულიყავით იმ სასწავლებელი პარტიიდან რომელიც მაშინ გამოგეყოდო და როდესაც აწეთო ხელს რომ აი თანხა მივიღე და ვაწეთ ხელს მაშინ რა პრეტენზია უნდა გქონდესო და როდესაც არავის კაცს რო ეძინაიზე ფანჯარას უხსნიან კარს უხსნიან და აი ისე რო ხდება მაშინ აი ეს არის რა იოდა რატო არ ახართ გაწობილი ოპოზიციურად პრობლემები ხელისუფლების აფხას რატო აძლევთ და რატო ვერ ახერხებთ ორგანიზებას რომ ამ ხელა ძალახართ 300,000 კაცი რომ გაერთიანდეთ და ხელისუფლებას დაანახოთ თქვენ ძალა რომ იზრუნოს ხელისუფლებას თქვენს პრობლემებს ამაზე კი ფიქრიათ კი ბატონო საგმერაში ეცეთ წინათ თქვენ გასწორთ ახლა იმაში წინა პარლამენტში იყო პარლამენტარი ჩვენი პარლამენტარები ხო აფხაზეთის ეხლა კარგი იყო თუ ცუდი იყო ინფორმაცია მაინც ჟღერდა ეგენი მაინც ხალხში მაინც ჩამოდიდნენ და ზოგჯერ აქციებს აწოდებდა კაკუბოვა იურო აქციებს აწოდებდა მიტინგები და რაღაცები ხდებოდა ეს ხალხი ავტომატურად გამოითიშა ხო ასეა და ვინმე ამის ამომწყების რომ ამას მატერიალური ბაზა თუ არ აქვს რაც ვისთან რაც გაერთიანეთ ამიტომ ხალხი გაახლიჩეს ერთად რო არ იყოს ესე გაახლიჩეს ხალხი და ხალხი გადაყვანილია პირი მუცელზე დღეს 28 რო საასმო რო არ აქვს მაშინ საწახვალშენ დღეს ყოფური მოიტანესაში ეს ბუდო ხვალ აზრდება და ეს არის ხელოვნება აი ყველაფერი შექმნილი არის ისე რომ შენ იყო აი დღეს პური ხვალ და იმაზე არ იფიქროო შენ დაჟე საინფორმაციო გაზეთები თუ იღებ და 40 კაპეკი 2 ლარი ღირს და 2.5 ღირს ინფორმაცია რომ მიიღოსმა კი ახლა ტელევიზია 64 ტელევიზია რომ იმას შენი არ არის და ერთი ტელევიზია თუ რაღაცას იმას მაინც უსმინდა გაცი ისიც ან კაბელურია და ან რაღაცაა და ასე შემდეგ ამიგედა არ არის ეს ხალხის გამაერთიანებელი ბირთვი ვიმე რომ ეს მიდუმე პოლიტიკოსებმა ვიღაცებმა უნდა გაერთიანოს ეს ხალხი რა ივანიშვილის ფაქტორი ახლა მე კი ბატონო მე ივანიშვილის ფაქტორს ასე ვაფასებ დედას ადამიანებმა რომ ეს იყო რაღაცა ეს ამ ადამიანზე იმდენი სიკეთეა ამ ადამიანს გაკეთებული და ამ ადამიანი რო ითქვის რომ ცუც ის ადამიანი ის არა ის ადამიანი არ არის მაგრამ საქმე რაში ესეთი რომ ამ ხალხის გვერდით ამ კაცის გვერდით მე ბევრჯერ ვამბობ და კიდევ ვამბობ ამ ხალხი ამ კაცის გვერდით უნდა იყოს ის სუფთა ადამიანები სულ მედროვები არა სუფთა ადამიანები ვისაც სუფთა გია ეროვნული გია რომელსაც მაჯისცემა აქვს ქართული მაჯისცემა და ქართული სულის სულდოსუნდა და არა იმის რომ აი ფული რაღაცა ფული მიიღოს და თქვენ ნახერი ალია გაზეთში იყო ცელი სამომწყობლებული ვისაც ფული აქედა ასასად მივიდა ფულს იქით უთხოვდა და ფულის ფული მომეციო და მე ისე ვთქვი რომ ნეუზე იმას არის ის გასო ვინც ეს რეკომენდაცია მისცა და მიუდანა რომ ამ ხალხს დაგეხმარება გაუწიოდო მოკლედ ბატონ პატავს თხოვდა მე ქალბატონ მე უბრალოდ აი ბატონს მინდა უპასუხოთ ამერწმუნე დევნილები ბიოლოგიურადაც და სოციალურად ისეთივე ადამიანები არიან როგორც არადევნილები ეს არის სტიგმა რომელიც საზოგადოებაში არსებობს რას ნიშნავს ადექით 300,000 დევნილი და ხელისუფლებას ძალა ანახეთ ეგრე არ ხდება ეს ასოციალური მოვლენა არის ვინც საერთოდ ვიცით რა არის ადამიანი და მისი ბუნება როდესაც დევნილებს პრობლემა შეექმნათ ბათუმში აჭარაში გამოსახლებების დროს და ასობით ადამიანი აპროტესტებდა ბოდიშით მაგრამ ხელზე ჩამოსაცვლელად შემიძლია ჩამოვთვალო ადამიანი არადევნილი რომელიც ჩვენ გვერდით იდგა ანუ იმის მოთხოვნა რომ შენ დევნილი ხარ ხა შეკრიბე 100,000 დევნილი და ხელისუფლებას უთხარი რომ თუ ამას არ გააკეთებ დაგამხობ
ბოდიში ზარა პირობითად თქვი ძალიან ეგ არასერიოზულია მე მგონი ძალიან არასერიოზულია ცალკე დევნილები ნუ წარმოგიდგენიათ რაღაც სხვა სამყაროდან ჩამოსული სხვა შეგრძნებებით ჩვენ უფლებებს ნამდვილად ვიცავთ როგორც შეგვიძლია როგორც შეგვიძლია მე და შედეგები რომ ბოლო არჩევნებს გეტყვით მეხუთე უბანი არის ბათუმში დევნილების უბანია ეგრეთ წოდებული ზეპირად თქმა ჯობია გადავხედოთ არჩევნების შედეგებს 4300 2200 დევნილია 2300 დევნილიდან რომელიც ცხოვრობს ბათუმში ხელისუფლებას ხმა მისცა 353-მა დევნილმა თუ კი ამაზე არის აპელირება და ნიველირება წინააღმდეგ იქ არ ითვლება იქ არის შედეგებით სხვა პარტიებს არ ვიცი უკაცრავად თუ შეიძლება ჩავერევი თქვენ დისკუსიაში ესეც ის ინფორმაცია მოდი ნუ ვიფიქრებთ იმას რომ დევნილები რომ არ აძლევდნენ ხმას ხელისუფლებას ხელისუფლება ხელისუფლებაში ვერ დარჩება ან ვერ მოვა ნამდვილად ეს ასე არ არის და მაგალითად საპრეზიდენტო არჩევნების 2008 წელს საპრეზიდენტო არჩევნების დროს თბილისში დევნილთა უბნებზე შედეგები დაახლოებით ისეთივე იყო დაფიქსირებული მცირე განსხვავებით როგორც დანარჩენ უბნებში ანუ თუ არის შედარებით უფრო თავისუფალი გარემო დევნილები ახერხებენ საკუთარი ნების ზუსტად ისე გამოხატვას რაც რეალურად როგორც მათ ამის განცდა და სურვილი აქვს რაც შეეხება ბოლო არჩევნებს მაგალითად დევნილი არასამთავრობო ორგანიზაციის ქსელის წარმომადგენლები ამბობდნენ რომ სამეგრელოში სადაც გაცილებით უფრო ძლიერი წრეხია ვიდრე აჭარაში ვიდრე თბილისში ვიდრე ქუთაისში ძალიან ბევრი დევნილი საერთოდ არ მივიდა არჩევნებზე. ეს იყო ძალიან სერიოზული საზოგადოებრივი პროტესტის გამოხატვის ნიმუში. ადამიანი არ წავიდა იმისათვის, რომ იქ მისული, იძულებული არ ყოფილიყო მიეცა ხმა. ბათუმში დაახლოებით 14% მივიდა დევნილები. იგივეა ბატონო, თუმცა მე მინდა გამოვეხმაურო თქვენ რეპლიკას იმასთან დაკავშირებით, რომ როცა ხდებოდა განსახლება, ადამიანები გვერდით არ გამოსახლება დევნილებს. სოციალური პროტესტი და სოციალური სოლიდარობა ნამდვილად პრობლემაა ქართულ საზოგადოებაში. და ნუ გგონია ჩვენ რომ სოლიდარობის გრძნობის გამოხატულება და გაერთიანება რაიმეს წინააღმდეგ რაღაცა საბჭოთა მენტალიტეტის გამოხატულება შეიძლება იყოს პირიქით კოლექტიური მხარდაჭერა პროტესტის გამოხატვა და ადამიანების გვერდში დადგომა ის რაც მაშინ არ მოხდა რეალურად ეს იყო იმის ნიშანი რომ დევნილი საზოგადოების ტკივილი არ აღიქმებოდა ადგილობრივების მხრიდან საკუთარ ტკივილად რატო ხდებოდა ეს კიდევ ეს ალბათ ცალკე შესწავლის და ცალკე საუბრის თემაა და დღევანდელი დისკუსია ალბათ არ იყოფა ამას რომ ჩვენ მივყვეთ ამ თემას. მე უბრალოდ სანამ დავასრულებ რეპლიკის სახით მინდა პატას დავეთანხმო, როდესაც აჭარაში ხდებოდა დევნილების გამოსახლება, არა, ეგ არის მნიშვნელოვანი პატა, იმიტომ სულ იყო 10 ადამიანი იქ. არა დევნილი და ძირითადი ის 10 ადამიანი იყო არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი. იქ სხვა არა, დათი კი ბატონო, მესმის, სხვათა შორის თოვდაინვერ და ძალიან სიცივეც იყო და იქ მიუხედავად იმისა, რომ ეს ინფორმაცია გაჟღერებული იყო ტელევიზიების მეშვეობით, არა? და წარმოიდგინეთ იმ მესხეთის აფეთქებას საყურებლად უფრო მეტი ადამიანი მივიდა, ვიდრე დევნილების გამოსახლება. ახლა ეს პარადოქსია რა? როგორ შეიძლება მივიდეს დაახლოებით 1000 ადამიანი იმას უყუროს, როგორ ანგრევენ შენობას, ანუ აფეთქების ზით და როგორ შეიძლება არ გამოხატო თავისი პროტესტი ან გვერდით არ დაუდგე იმ ადამიანებს, რომელსაც ავეჯდა ყველაფერს, უყრიდნენ გარეთ და ძალისმიერი მეთოდებით ხალხს გარეთ აგდებდნენ. ეგ არის საზოგადოების პრობლემა, იმიტომ რატომღაც აღვიქვით დევნილების სხვათა შორის ის მედეაც მე იქვე ცხოვრობდი და როდესაც დევნილებს სინათლე რო გავუთიშეს ერთი კვირით ადრე, ნუ მიტინგებს აქტიურად მე უერთებოდი, არა იმის გამო, რომ პარმენი ჩემი მეგობარი იყო და არასამთავრობო, მაგრამ ჩემი მეზობლები არ უერთებოდი. ყველას კი გულკიოდა გული, როგორ შეიძლება წყალი გაუთიშო, როგორ შეიძლება ადამიანებს დენი გაუთიშო, აი ბოლოს და ბოლოს დენი გვეღირსა და იმასაც უთიშავენ, მაგრამ დამოკიდებულება იყო როგორი, იცით, აი ზოგადად გუშინ იყო უნარშეზუ ადამიანს აი ყველას გული ტკივა, ყველას ეწოდება, მაგრამ არავინ არაფერს არ აკეთებს. საბოლოო ჯამში იცით, არ ვიცი, იმიტომ ჩვენ რო დევნილებს მოთხოვთ რაღაცა, ხო? იცით, ამ ხელა მასა ხართ, არა? მასა არაფერს არ ნიშნავს, 300,000 არაფერს არ ნიშნავს, იმის საქართველოში 3 მილიონზე მეტი ცხოვრობს.
3 მილიონი თუ ერთი ადამიანი სხვას არ დაუდგა გვერდში, ორი არ გახდება, იქნება მარტო ერთი. მილიონზე მეტმა ადამიანმა კი ვიცით ის ხო. აიცვა გახდა პრეზიდენტი. კი. გასაგებია. რომელიც ჩვენი კაცმა ამ წუთას დისკუსიის თემას ადასტურებს. იმედია პატა ეს არჩევნები რომელიც გველოდება არ იქნება თქვათ ისეთი როგორც მანამდე იყო ამ ქვეყანაში. წარმოვიდგინეთ, ბათუმი არის რამდენი? 56 თუ 58 უბანი. კი. 120,000 ამორჩეული. ხოლოდ დევნილების მონაწილეობა. შიშის ფაქტორი რა თქმა უნდა არის. მით უმეტეს, როდესაც პირდაპირ დამოკიდებული ხარ ხელისუფლებაზე. ცხოვრობ კონკრეტულ დასახლებაში და ნუ არის ჩემზე უკეთ ალბათ არავინ არ იცის რა ნერვები და რა ფასად გვიჯდება და იგივე შუქის ჩართვა, წყლის გადასახადის გადახდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც პირობა არის ირგვლივ შექმნილი იმისათვის, რომ შენი გადაწყვეტილება პირდაპირ აისახება მერე შენ ცხოვრებაზე. ეგ არის რეალური რა. კარგით, ბატონ პატაზაქარაშვილის ხალხა მე უბრალოდ დავასრულებ მაგ მიკროფონი აქ აღმოჩნდა. მე მაინც დაუბრუნდებოდი იმას, რაც ითქვა უკვე, თქვით, რომ მართლა ძალიან დიდი მასაა დევნილების საქართველოში ასეთი სოლიდარული, სოციალური ფენა საქართველოში არ არსებობს სხვა. გარდა დევნილების, ანუ საკმარისია გურჯაანში მცხოვრებ დევნილს რაღაცა თქვას და რაღაცა დევნილების პოსტით ჩამოვა ბათუმში და ჩავა ზუგდიდში. ანუ ძალიან ორგანიზებულია, თუ საკმარისია ვიღაცამ ჭორი დაყაროს, რომ გვართმევენ დევნილების სტატუსს. ყველა გაიგებს უცებ. ესე იგი, ეს გაერთიანებული არიან უარყოფით კონტექსტზე. საკმარისია უარყოფით რაღაც გაიხსნა, თქვა რაღაც უარყოფითი კონტექსტი, რომ მე გავიგე რომ დევნილები რაღაც უცებ, აი აქ გავცელდება და ერთ კვირაში ყველასაც უდიდება რომ ზაქარიშვილი რაღაც ისულე რაღაცა თქვას აშინელება ჩვენზე. ანუ ძალიან შეკრული ის არის, სტრუქტურა არის ეს, გაჭირებაზე შეკრული არის. ანუ ამ ფაქტს მობილიზება შეიძლება. მაგალითად რომ ვიღოთ აზერბაიჯანი და სომხეთი, დღეს საზოგადოების თავში მოქცეულები არიან სწორედ აზერბაიჯანელი დევნილები და სომხეთის დევნილები, რომ გამოქცეულიან ერთმანეთისაგან. მაგალითად ერაზებს ეძახიან მაგალითად, ხო, ანუ ძალიან და ყელში ყავს ამოყვანილი, უკვე მეორე უკიდურესობა, უკვე აღაშებული ამ დევნილების მატანაო, ყველგან ისინი არიან, ანუ პოლიტიკაში ისინი არიანო. აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობა ჩვენთან არის უაღრესად პასიური. აი აჭარა ავიღოთ მაგალითად. აჭარის აჭარაში დაბარტყებული, აჭარაში ჩამოყალიბებული პოლიტიკოსები იოლად ხვდებიან თბილისში და ხდებიან ზოგად ქართული პოლიტიკოსები, წარმატებული პოლიტიკოსები. გინდ ოპოზიცია იღე და გინდ მთავრობა იღე. უამრავი გვარი შემოთვლა შეიძლება. დამისაღად ერთი დევნილი პოლიტიკოსი, რომელიც სათავეში მოექცა ქართულ პოლიტიკას. არ გამოდიან დევნილთა სტრუქტურებიდან. იმიტომ რომ ჩაღაცა ჩემი შეფასებაა, იმიტომ რომ ჩარჩენილი არიან რომ პოლიტიკა არის თბილისის. უნდა გვეხმაროს თბილისი. იქ კიდე როცა აფხაზეთში ცხოვრობდნენ, მუდმივად იყო ავტონომია აფხაზების არის, ჩვენი არ არის ავტონომია. ანუ მუდმივად იყო რაღაცა თბილისიდან მხარდაჭერის რაღაც იმედზე იყო და დღემდე ეს მომენტი დარჩა. ეთქო ძალიან ღრმა ანალიზის საკითხი არის ეს, მაგრამ მე მაინც გონია რომ დევნილება რომ მოინდომო, რომ მარტო რომ მოინდომო და თქვა რომ ჩვენ ქმნით პოლიტიკურ პარტიას, ყველა ფეხის წვერებზე დაიწყოს მას გარშემო სიარულს. იმიტომ რომ ისეთი დიდი ძალა ყველას მოუნდება ამ ენერგიის თავის მიმართულებით წარმართოთ. უკვე ესე ხედური წინაპირობა საჭირო სურვილი. ამდენი კომპაქტური ცენტრებია, საკმარისად თითო კომპაქტური ცენტრი, თითო ყველაზე ღირსეული ლიდერი წამოიყვანა და სია შექმნა. პირველი 15 კაცი როს უკვე პარტია. დევნილებს ფულის კი არ ჭირდება, საკმარისად თითო დევნილმა თითო ლარი დადოს, უკვე რომ პარტიას მინიმალური საარსებო ის ექნება რა ქვია. წყარო, მიუხედავად ამისა მე პრეოდა რომ ამას ყველა შეკრებაზე დევნილებთან, რომ შექმნით პოლიტიკური პარტია, ლილაპარაკეთ მაინც და ნახეთ სულ სხვა დამოკიდებულება იქნება თქვენს მიმართ. სწორხონდა არ შექმნათ. ყველაფერს გაიკეთებენ. მაგრამ სამწუხაროდ ეს პასიურობა ეს იგრძნობა. როცა იყო ნადარეიშვილი, ჩემი მეტოქე იყო, სულ კამათოთ, მაგრამ ვაი თქვენ მართალი ხართ. როცა იყო ნადარეიშვილი, უკვე იმის გამო რომ ის დევნილების საერთო აზრს გამოხატავდა, უკვე მის მიმართ იყვნენ, ქვია, ფეხის წვერებზე დადიოდნენ. როგორც კი სააკაშვილი გახდა პრეზიდენტი, ერთ-ერთი პირველი ინტერვიუ მან მისცა Newsweek-ს. ჟურნალ Newsweek-ს, სადაც მე ხშირად მომიტანია ციტატა, საკმაოდ შემაშფოთებელი ციტატაა. მან პასუხობს ამერიკელ ჟურნალისტს, ემუნება რომ პირველი რაც ჩვენ გავაკეთეთ თბილისში, განვუხვდეთ პოლიტიკური სიტუაცია თბილისიდან, განვასახლეთ დევნილები ქალაქის ცენტრიდან. იგულისხმება ივერია და იგულისხმება აჭარა. ანუ მისო ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ორი ცენტრი. საკმარისი იყო ნადარეიშვილს დაესტვინა, რომ ივერიიდან და ჭედუცებ გამოიყრებოდა ხალხი და ატარებდნენ სხვა მიტინგებს. აი სააკაშვილმა პრეზიდენტმა სიამაყითა თქვა ეს, რომ მან დასა პოლიტიკური ტემპერატურა საზოგადოებაში.
როცა ეს პირიქით უნდა იყოს, საპირისპირო შეუნდა ხერს უწყობდა, შენ საზოგადოება იყოს პოლიტიკურად აქტიური. ასე რომ აშკარად ეშინიათ ამ ენერგიის და ამ ენერგიამ უნდა ეს ენერგია უნდა მიხვდეს, რომ მისი ეშინია და ანგარიშ გასაწევი ძალა უნდა გახდეს საზოგადოებაში და მე მგონია რომ ერთი პარტია რო შექმნა დევნილებმა და ყველა დევნილმა მისცეს, ყველა ამორჩეულმა მისცეს ხმა, სულ 10 დეპუტატს გაიყვანენ პარლამენტში ყოველგვარი პრობლემების გარეშე. ალბათ ერთი კარგი ლიდერი სჭირდებათ ალბათ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნინოს, რომ ესეთი საინტერესო კვლევა წარმოადგინა, იმიტომ რომ მე არ ვიცი, მე პირველად ნახე ესეთი კვლევა, როდესაც ყველა კითხვა მოცემულია. უწინ კვლევები ტარდებოდა, თქვა დევნილ სტატუსთან დაკავშირებით, მათ მდგომარეობასთან დაკავშირებით, მაგრამ ყველა ჭრილში რო ჩატარებულია ეს ამ ნიშნავანი, იმიტომ რომ იქ განსხვავებები ჩანდა, იმიტომ კითხვას რო სხვანაირს. ხვალე კიდევ ერთხელ შეგახსენებ 12 საათზე გაგრძელება იქნება დღევანდელი თემატიკის, ანუ საუბარი გვექნება უკვე კონფლიქტებზე, თუ თქვა რა სიტუაცია რა ეტაპზე ვიმყოფებით და საერთოდ თუ რაიმე ეტაპი გაგვაჩნია ამ კონფლიქტებთან მიმართებაში და არ ვიცი ალბათ მოვისმენთ ბატონი პატას შეხედულებებს რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ საზოგადოებამ რა რჩევები იქნება ბატონ პატას ხელისუფლებისადმი რომ რაღაცა ის კტარი წერტილიდან კტარი წერტილიც აღარ ქვია იმიტომ თუ მანამდე მქონდა რაღაცა ნულოვანი პოზიცია, ახლა მინუსებშიც კი ვარ გადასული ზოგიერთ ასპექტში, ვინაიდან უკვე თუ წინ ქართველების გაგონება უნდადნენ, დღეს უკვე ზოგიერთებსაც ალერგია ემართება. ამიტომ ხვალე გელოდებით 12 საათზე და ქალბატონ ნინოს თქვავ რაღაცა 3-4 წუთით შეაჯამოს უბრალოდ დღევანდელი. ვეცდები წუთნახევარში ჩავეტიო, ერთი ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით და ასეთი ინტერესი გამოიჩინეთ ამ კვლევის მიმართ და ზოგადად დევნილთა თემის მიმართ. ბატონმა ასლანმა ძალიან მაღალი შეფასება მისცა ამ კვლევას და მე ვერ მივიწერ ამას ჩემს საკუთარ თავზე, იმიტომ რომ კვლევა ჩაატარა კავკასიური კვლევის რესურსების ცენტრმა ბრიტანული არასამთავრობო ორგანიზაცია შერიგების რესურსების დაკვეთით. მე უბრალოდ და ჩვენმა ინსტიტუტმა მონაწილეობა მიიღო ამ კვლევის პროცესში და რაც თავარია ბატონი ასლანის მიერ ხაზგასმული რომ ასეთი ყოვლისმომცვლელი იყო, ასეთი მრავალმხრივი იყო, სხვადასხვა კუთხიდან უტრიალებდა ერთ და იგივე შეკითხვას და ძალიან ხშირად სწორედ აი ამ განსხვავებულ შეკითხვებში ჩანდა ის წინააღმდეგობები და პრობლემები, ეს ერთ-ერთი დამსახურება, ამისი ერთ-ერთი გამსაზღვრელი და დამსახურება ნამდვილად არის იმ ადამიანებისა, რომლებიც დევნილთა არასამთავრობო ორგანიზაციების ქსელს სინერგიაში არიან გააერთიანებული. დევნილებმა, აქტიურმა დევნილებმა თვითონვე იცოდნენ რა პრობლემები იყო და როცა მსჯელობდნენ ამ პრობლემებზე, კითხვის დასმის ფორმულირების დროსაც გრძნობდნენ იმ სენსიტიურ მომენტებს და სწორედ ეხმარებოდნენ მკვლევარებს ისეთი ფორმით დასმულიყო კითხვა, რომ მაქსიმალურად ყოფილიყო ინფორმაცია ამოღებული. მე ამას ხაზს უსვამ სწორედ იმიტომ, რომ კიდევ ერთხელ დავაფაქსირო, რამდენად მნიშვნელოვანია თვითონ დევნილების ჩართვა პროცესებში. როგორც კვლევის პროცესში გამოიღო მაღალი შედეგი ამან, ასევე ამ პრობლემების მოგვარებაში, კონფლიქტის დარეგულირებაში, დემოკრატიული გარემოს შექმნაში საქართველოში აუცილებელია საზოგადოების ყველა ჯგუფების აქტიური ჩართვა. და რაც თავარია, დევნილთა მიერ, რაც თქვენ ბრძანეთ ბატონო, სტიგმატიზირებულია ეს თემა, დევნილი საქართველოს მოქალაქეა და განსხვავდება იმითია სხვებისაგან, რომ აფხაზეთიდან არის იძულებით გამოდევნილი. მას ისეთივე მონაწილეობა უნდა მიიღოს, ისეთივე მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესებში და საზოგადოებრივში, როგორც ყველა სხვა და თუ ის არ იღებს ამ პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობას, ამას თავისი ღრმა, ძირეული მიზეზები აქვს და ალბათ საზოგადოების პრობლემაც არის, რომ რაღაცნაირად ხელი შეუწყოს, არ ვიტყობ არავითარ შემთხვევაში დაეხმაროს, ხელი შეუწყოს ამ ადამიანებს გარიყულობიდან ჩართულობისაკენ რთული გზის გასავლელად. ძალიან დიდი მადლობა და ვთვლი რომ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯია. ეპათიზებით ყავას და ჩაის